დილა მშვიდობისა, ეს ბიზნეს მედია საქართველოს ტრადიციულად საქმიანად ვიწყებთ ორშაბათს და მაუწყებლობთ TV პირველზე მნიშვნელოვანი თემებით და სპიკერებით. ნაშასე ვიწყებთ. დღეს პარლამენტის ბიუროს წარედგინება პროექტი, რომელიც TBC ბანკს და ანაკლის კონსორციუმთან დაკავშირებულ პირებზე შესაძლო ზეწოლის შემსწავლელი საგამოძიებო კომისიის შექმნას ითვალისწინებს. ფრესკოს დამფუძნებლის განცხადებაზე ფინანსთა სამინისტრომ მოკვლევა დაიწყო და საპასუხო განცხადება გაავრცელა. ვასილ სოფრომაძეს BMG-სთან უპასუხა კარფურმაც და ბრალდებები უარყვეს. იანვარში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არ შეცვლილა და გადაზიდული ტვირთების რაოდენობამ 2.700.000 ტონა შეადგინა. შინაგან საქმეთა სამინისტრო დოკუმენტურ მინი-სერიალს გადაიღებს. უწყება ლიცენზიას CBS-ის განყიდულობს. დოკუმენტაციის მიხედვით მინი-სერიალის გადაღებისთვის 486.000 ლარის დახარჯვა ნავარაუდები. სახელმწიფო აუდიტის სამსახური რუსთავის მერის 2016-17 წლების ბიუჯეტებით გათვალისწინებული პროგრამების შესაბამისობის აუდიტის შედეგებს აქვეყნებს და ამ დასკვნაში საუბარია, რომ რუსთავის მერიამ 2016 წელს პრემიების გაცემის დროს დაარღვია საკრებულოს მიერ განსაზღვრული წესი. კერძო სექტორი რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტის მომზადებას ყველა კანონპროექტზე ითხოვს. როგორია ეკონომიკის მინისტრის პასუხი? რომან კაკულიაკი პარლამენტში საკუთარი კომიტეტის სახელის შეცვლის ინიციატივით გამოდის. ის ამბობს, რომ კომიტეტს არსებულის ნაცვლად ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი უნდა ერქვას, რაც იქნება დამატებითი ხაზგასმა, რომ ქვეყანაში ეკონომიკური პოლიტიკის შემუშავებაზე პასუხისმგებელი არის პარლამენტი და არა ცალკეული სამინისტრო თუ მთავრობა. 2018 წლის წინასწარ მონაცემებს პირდაპირ უცხოურ ინვესტიციების მოცულობასთან დაკავშირებით სტატისტიკის სამსახური დღეს გაასაჯაროებს. გუკიტა თოდრაძის ბრიფინგს 11 საათზე ველოდებით. BMG-ის Facebook გვერდზე კი მას ონლაინ რეჟიმში მიადევნებთ თვალს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის უკვე არსებული მონაცემების მიხედვით 2018 წელს ქვეყანაში მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის სულადობა ბოლო 5 წლის მინიმუმზე დავიდა. 2018 წლის განმავლობაში საბერძნეთში საქართველოს მოქალაქეებზე 5006 ბინადრობის მოწმობაა გაცემული, მათ შორის 2286 პირველადი ბინადრობის ნებართვა იყო. ასეთი ამბებია საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. ახლა ცოტა დეტალურად მივყვეთ. მთავრობის ეკონომიკური გუნდის ნაწილი კორეაშია და ამასობაში ვიგებთ, რომ 30 ტყიბულელი ჩინეთში მიემგზავრება. ეს ორი ამბავი ერთმანეთთან არანაირ კავშირში არ არის და ვიდრე სამთავრობო დელეგაციის მონაგარზე სულ რამდენიმე დღეში დეტალებს მოვიკითხავდეთ, ჯერ ჩინეთზე და ტყიბულზე მოგიყვებით. მეშტახტეების ქალაქიდან 30 ადგილობრივი ჩინეთში სტაჟირებისათვის უნდა გაემგზავროს. ეს გავიგეთ, მაგრამ როდის დაიწყება თავად მეშახტეთა ქალაქში საექსპორტო ქურთუკების წარმოება, ეს ჯერ არ ვიცით. ამბავი კი აი ასეთია. ფაბრიკა, სადაც ქურთუკები უნდა შეიკეროს, ჯერ ასაშენებელია. ქარხნის მშენებლობისათვის გათვალისწინებული ტერიტორია კი საპარტნიორო ფონდის საკუთრებაში, ჯერ გადასულიც არ არის. ფონდის ხელმძღვანელი ჩვენს კოლეგებთან ინტერპრეს ნიუსისათვის განმარტავს, რომ ამ ეტაპზე ეკონომიკის სამინისტროსთან სწორედ ამ ტერიტორიის გადაცემასთან დაკავშირებული პროცედურები მიმდინარეობს. დავით საგანელიძის ინფორმაციით, ტყიბულში საკმაოდ საინტერესო პროექტის განხორციელებაა დაგეგმილი, სადაც დათბილული ქურთუკების მწარმოებელი ერთ-ერთი უმსხვილესი ჩინური კომპანიის ფილიალი გაიხსნება. ამ ყველაფრის შედეგად კი ტყიბულში დამზადებული ქურთუკები ექსპორტზე ევროპაში უნდა გავიდეს, ჩინური ქურთუკები საქართველოდან ევროპაში. ისივე ინფორმაციით, ჩინური მხარე უკვე იმყოფებოდა ადგილზე, მათმა სპეციალისტებმა ტერიტორიის შესწავლაც დაასრულეს. ადგილისაცაც ეს ფაბრიკა განთავსდება, ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე რჩება და ამ ეტაპზე არის პროცესი, რომ ეს ტერიტორია საპარტნიორო ფონდის საკუთრებაში გადავიდეს. ფონდი ამ ერთობლივ პროექტში სწორედ ტერიტორიით იქნება მონაწილე მხარე. როგორც საგანელიძე განმარტავს, სამხარაულის ექსპერტიზა ტერიტორიის ფასის დასადგენად ადგილზე ჯერ ჩასულიც არ არის, თუმცა პროცესი მას შემდეგ დაიწყება, რაც კონკრეტული ფართი საპარტნიორო ფონდის საკუთრება იქნება. ანუ ჯერ საკუთრებაში გადავა, მერე შეამოწმებენ რაღირს და შესაბამისად თანხაც ეკონომიკის სამინისტროს გადაერიცხება ალბათ. საგანელიძე ამბობს, რომ ტყიბულში
ქურთუკების მწარმოებელი საწარმო მომავალი წლის შუა პერიოდისათვის უკვე უნდა გუგუნებდეს. საერთო ჯამში კი 300-მდე ადგილობრივი დასაქმდება. იმასაც ამბობენ, რომ ინვესტორის ინტერესი თბილისი და რუსთავი იყო, მაგრამ საბოლოოდ ძირითად ლოკაციად მაინც ტყიბული შეირჩა. რატომაც არა მშვენიერი ადგილია და ინვესტიციებიც თუ მართლა განხორციელდა, სულ რიცხვს არ გვიჩვენებენ. პირველ ეტაპზე ინვესტორი ამბობენ, რომ 5-დან 7 მილიონამდე დახარჯავსო. სხვათა შორის ტყიბულში ქურთუკების მწარმოებელი ფაბრიკის მშენებლობა საპარტნიორო ფონდმა ჯერ კიდევ გასული წლის ნოემბერში დაანონსა და მაშინვე ითქვა, რომ მაღალი ხარისხის ქურთუკების საწარმოს პროდუქცია ადგილობრივთან ერთად საერთაშორისო ბაზარზე ექსპორტისათვის იქნებოდა გათვლილი. ევროპისათვისო ამბობენ. რადგან აზიურ ამბებს გავყევით, იმასაც გეტყვით, რომ იაპონიის დედაქალაქ ტოკიოში საგამოფენო ცენტრში ტერა და ვარენჰაუსში გამოფენა საქართველოს ღვინის სამშობლო გაიხსნა. ამ პროექტის ორგანიზატორი ღვინის ეროვნული სააგენტო და ასოციაცია ქართული ღვინოსთან ერთად არის წარმოდგენილი, რომელსაც მხარს აქ-პატენტი უჭერს და მათაც უდაოდ მნიშვნელოვანი როლი აქვს ქართული ღვინის, ოღონდ ნამდვილად ქართულის და არა ფალსიფიცირებულის პოზიციების გამყარებაში მსოფლიოს მასშტაბით. ექსპოზიცია, რომელიც 7 მაისამდე გაგრძელდება უნიკალურ არქეოლოგიურ ექსპონატებს და თანამედროვე ტექნოლოგიებს აერთიანებს, რომლის კონცეფციაც ქართული ღვინის კულტურის უნიკალურობის წარმოჩინებაზეა დაფუძნებული. პროექტი მსოფლიოში უმსხვილესი კომპანიის Sony Music Communications და კომპანია ტოპანის პარტნიორობით ხორციელდება და ასეთი ბრენდებიც და მათი აქტიურობაც ნამდვილად არ უნდა იყოს პატარა ამბავი, მით უმეტეს ქართული ღვინისთვის. ბევრი აზიური ქვეყანა ვახსენე და ვინც ის იქნებ მოგზაურობაც მოგანდომეთ. ვიდრე სხვა თემებზე გადავალ, ესეც არ იქნება ურიგო, რომ გავითვალისწინოთ. თვაც ხელი ამბავი არ არის და შეიძლება თვალიც მოკარით, რომ რამდენიმე ევროპულმა ქალაქმა ტურისტული გადასახადი გასული რამდენიმე თვის განმავლობაში აამოქმედა. მიზეზი სხვადასხვა იყო და მოდით მოკლე მიმოხილვით გადავხედოთ ჩვენც რა ხდებოდა. მოკლედ ტურისტული გადასახადი ხშირად გაერთიანებულია თვითმფრინავის ბილეთის ან სასტუმროს გადასახადთან. ზოგიერთ ქვეყანაში, მაგალითად იაპონიაში, ტურისტული გადასახადი ქვეყნის დატოვებისას არის სავალდებულო, რომ გადაიხადოთ. ეს გადასახადი განსხვავდება ვიზისა თუ სხვა ნებისმიერი მოსაკრებლისაგან, რომელიც მოგზაურობისას აუცილებელია. Travel Weekly-ის მიხედვით, ტანზანიაში 2016 წელს 18%-იანი დამატებითი ღირებულების გადასახადის აკრეფა სხვადასხვა გზით დაიწყეს. ტურისტები, რომლებიც ტანზანიას ესტუმრებოდნენ და მიწისა და ტრანსპორტით თუ წყლის სხვადასხვა გასართობი ტრანსპორტით ისარგებლებდნენ, მაშინ დაემატებოდათ გადასახადი. სავარაუდოდ მოგზაურობისას მომავალში თქვენ უფრო მეტ ქვეყანაში შეხვდებით ტურისტულ გადასახადს, როგორც ამბობენ, ეს გადასახადი ტურისტების გადატვირთულობასთან, ანუ ოვერტურიზმთან ბრძოლაც არის, რომელიც უკვე ევროპულ ქალაქებსაც აწუხებთ. ტურისტების მოსაკრებლით შემოსული თანხა, როგორც ამბობენ, ინფრასტრუქტურის განახლებას უნდა მოხმარდეს. მოდით ნინი ლონგურაშვილთან ერთად ჩავხედოთ ჩამონათვალს, სად მოგვიწევს დამატებითი გადასახადის გადახდა. ნინი უკვე საქმიანი დილის სტუდიაში და ნინი დილამშვიდებისა. დილამშვიდების ანა, მოგესალმები ჩვენ მაყურებელს. ნეტა როდის ვიტყვით საქართველოში და ოვერტურიზმი არის და ჩვენ ძალიან ამ პრობლემის მოსაგვარებლად რაღაცა მოსაკრებას ჯერ არა. თუმცა მივესალმებით მაყურებელსაც და მოგზაურებისთვის საკმაოდ საინტერესო თემა არის და საჭიროც. თუმცა ჩამონათვალს არც ისე პოპულარული მიმართულებით ვიწყებ და დავესესხებ ინსაიდერს და ბუხატში მოგზაურობით დავიწყებ, ვინც წყვეტს, რომ აზიას უნდა ესტუმროს, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ტურისტებისთვის დღიური ტურისტული მოსაკრებელი 200-250 ამერიკული დოლარი არის. ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ გადასახადი დამოკიდებულია იმაზე, თუ წლის განმავლობაში რამდენჯერ ვსტუმრობთ ქვეყანას. ეს გადასახადი ფარავს როგორც მოსაკრებელს საკვებზე, ასევე ტრანსპორტსა და საცხოვრებელზე და ტურისტულ ადგილებში შესასვლელ მოსაკრებელსაც. რა ხდება ამ დროს იაპონიაში? იაპონიაში ტურისტული გადასახადი 2019 წლის დასაწყისიდან დააწესეს 1000 იენის, ანუ ეს დაახლოებით არის 9.25 ამერიკული დოლარი. ეს გადახდა ტურისტებს ქვეყნის დატოვებისას მოუწევთ. როგორც ამბობენ, ტურისტული გადასახადებით შემოსული თანხა 2020 წლისთვის ტოკიოში ზაფხულის ოლიმპიადისთვის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას მოხმარდება და იაპონიის ეროვნული ტურისტული ორგანიზაციის წარმომადგენელთა განცხადებით ტურისტული გადასახადი სტუმრებისთვის უფრო კარგი გარემოს შექმნას და მათ უსაფრთხოებასაც კი მოხმარდება. ჩვენ მაყურებელს დავუპირდით, რომ ევროპაზეც აუცილებლად გადავნესლები და როგორც ვიცით, იგივე ხდება საფრანგეთშიც, სადაც იმის მიხედვით იხდი გადასახადს, ყველა ქალაქში სტუმრობისას არ გიწევს ტურისტული გადასახადი, თუ რომელ ქალაქს სტუმრობ და შესაბამისი არის ტარიფიც. იგივე ხდება იტალიაშიც, თუმცა სანამ
იტალიას ვეტყოდით მაყურებელს, მოდი ჯერ გერმანიას შევხედოთ და ასევე ინსაიდერის მიხედვით გერმანიაში არის კულტურული მოსაკრებელი, აი ასე ვქვია და არა გადასახადი, რომელსაც ნუ გერმანულად ეძახიან, მოდი არ ვიტყვე ამ გერმანულ სახელს და ეს მოსაკრებელი, რომელიც ერთი ღამით სასტუმროში დარჩენისას ემატება ტურისტს, ამ და სხვა გადასახადის გადახდა მოგვიწევს მაშინ, თუ გადავწყვეტთ, რომ ფრანკფურტს, ჰამბურგს ან ბერლინს უნდა ვესტუმროთ, ასევე საყურადღებოა ისიც, რომ დამატებით ღირებულების გადასახადი ერთ პერსონაზე 5 ევროა, ან სასტუმროს თანხის 5%. ევროპის სხვა ცნობილი ქვეყნების მსგავსად ტურისტული გადასახადი იტალიაშიც არის, გადასახადი დამოკიდებულია, როგორც ვთქვით, უკვე იმაზე, თუ რომელ ქალაქს ესტუმრებით, მაგალითად რომში, ერთი ღამის გადასახადი 3-დან 7 ევრომდე აღწევს და ეს რა თქმა უნდა სასტუმროზე არის დამოკიდებული ამ შემთხვევაშიც. ხო, გადასახადი დიდი ხანია მოქმედებს ვენეციაში, ფაქტობრივად 2018 წლიდან 10 ევროს ოდენობა არის და CNN-თან ინტერვიუს ვკითხულობდი სულ ცოტა ხნის წინ, სადაც ადგილობრივი მცხოვრები ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ვენეცია ტურისტებმა დაიპყრეს და აუცილებლად უნდა შევამციროთ ტურისტული ექსკურსიები და გამოსავალი იყოს ის, რომ ქალაქში გადაადგილების უფლებისათვის ედურად გადასახადი წესდება. უბრალოდ გაჩერებისათვის შეიძლება ვენეციაში არ გაჩერდე, არ მოგიწევს გადასახადის გადახდა, მაგრამ თუ ტურისტულ ზონაში შეხვალ, ან ღამით გაჩერდები ამ ქალაქში, რამდენიმე დღით აუცილებლად მოგიწევს, რომ ზედმეტი დახარჯო. კი, ნამდვილად და იგივე არის ესპანეთშიც, თუ ტურისტული გადასახადი, ესპანეთში ტურისტული გადასახადი, მაშინ როცა წლის განმავლობაში ესპანეთს ყველაზე მეტი ტურისტი სტუმრობს, დღეში ერთ პერსონაზე 4 ევრომდე აღწევს და იგივე არის ბარსელონაშიც. ბარსელონაში ამ შემთხვევაში 2.5 ევროს გადახდა გვიწევს და ასევე ბოლოს ვიტყვი, ინსაიდერი წერს იმასაც, რომ ტურისტული მოსაკრებლის გადახდა მოგვიწევს ასევე საბერძნეთში, შვეიცარიაში, ბელგიაში, ავსტრიაში, რუმინეთში, სლოვაკეთში, ხორვატიაში, პორტუგალიასა და ჰოლანდიაში. მოკეთ იმ ქვეყნებში, სადაც ყველაზე მეტად გვინდა რომ ვიმოგზაუროთ. ჩვენ თელ საქართველოს ჩამოსულ სტუმრებს, ტურისტულ მოსაკრებელს არ ვახვედრებთ, საზღვარზე ქართული ტრადიციული სტუმართმასპინძლობა იწყება. სწორედ არის მიუხედავად მზარდი სტატისტიკისა და იმის გათვალისწინებით, რომ ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი ეკონომიკისათვის მნიშვნელოვანი კონტრიბუცია, წინაპირობები მე მგონი ჯერ არ უნდა იყოს. ჯერ ვუმკლავდებით, ჯერ ვახერხებთ გამასპინძლებას და აქ მხოლოდ სუფრის გასვლას სურათს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა. რაოდენობას კი ვითვლით და ითვლის შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც განახლებულ სტატისტიკას საზღვრის სკვეთასთან დაკავშირებით ტრადიციულად დროულად გამოაქვეყნებს. იქამდე შინაგან საქმეთა სამინისტროსგან თქვენთვის სულ სხვა ამბავი გვაქვს. სამინისტრო 48 საათის ტიპის მინი სერიალს გადაიღებს. მომსახურების გამარტივებული შესყიდვის თაობაზე უწყება თანხმობა უკვე მიიღო. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 486,051 ლარია. ზუსტად ამდენს დავხარჯავთ სერიალში, რომელთან დაკავშირებული დოკუმენტის მიხედვითაც მინი სერიალის გადაღება ამ წლის მეორე კვარტალში დასრულებული უნდა იყოს. მზაზე აბაშიძეს კი გული დაწყდება, მაგრამ ცხელი ძაღლი ორი არ იქნება. 48 საათზეა სწორება და ამ სერიალით სამინისტროს მიზანია ნათლად გამოჩნდეს სისტემური განახლების ფარგლებში გატარებული კრიმინალური პოლიციის რეფორმის შედეგი. უწყება განმარტავს, რომ მთელს ამ პროცესში სამინისტრო უდიდეს მნიშვნელობას სამართალდამცავთა კვალიფიკაციის ზრდას ანიჭებს, საზოგადოების მხრიდან მოპოვებულ ნდობას, ღიაობას და გამჭვირვალობას. მნიშვნელოვანია საზოგადოებასთან აქტიური კომუნიკაციაც, რომლის წინაშეც სამინისტრო უნდა წარდგეს, როგორც ქმედითი, თანამედროვე, სამართლიანი და ეფექტური სამართალდამცავი სტრუქტურა, რომელიც მიმართაც საზოგადოებრივი ნდობა მაღალია. ამ მიზნით მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოების ინფორმირება მოხდეს, მათი ცნობიერება ამაღლდეს, სხვადასხვა საკომუნიკაციო საშუალებები იყოს ამისთვის გამოყენებული, მათ შორის ფართო საზოგადოებაზე გათვლილი კრიმინალური დეტექტიური ტელეგადაცემის შექმნით. აი ასე განმარტავს უწყება იმ პირდაპირ შესყიდვის დოკუმენტთან დაკავშირებულ ინფორმაციას, რომელიც ამ მინი სერიალს უკავშირდება. გეგმის განხორციელებისათვის სამინისტრომ უნდა შეიძინოს ოფიციალური ლიცენზია Columbia Broadcasting Systemsისაგან, ანუ CBS-ისაგან, ფორმატი სერიალი 48 საათია და ამ ფორმატის ლიცენზიის ყიდვა და მისი ოფიციალური ქართული ვერსიის გაკეთების ბენეფიტებიც თავად აქვთ გაწერილი. მოკლედ, საქართველო იქნება პირველი ქვეყანა, რომელიც აკეთებს ამ გადაცემის საერთაშორისო ვერსიას და უცხოურ პრესაშიც გაშუქდება ეს ყველაფერი, რაც ხელთ სამინისტროს პოზიციონირებას შეუწყობს, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო
საინტერესო დონეზე. მოკლედ გათვლა საკმაოდ მაღალ სტანდარტზეა და ნახოთ სერიალს მაინც ჩაუჯდებით და გვეცოდინება რომ ეს გადასაღები მოედანია რეალობაში სერიალის გმირებით ქმედებას და საქმის კეთებას კი ნამდვილად ჯობს და ხო ვიდრე სერიალი იქნება საქმიანი დილა არ დაივიწყოთ და არც მერე თან რაც უნდა იყოს თქვენზე ვსაუბრობ თქვენს მიერ გადახდით გადასახადებზე მათ განკარგვაზე და ბიზნესზე რომელთა წარმატებაც პირდაპირ თუ არა პირდაპირ ქვეყნის ეკონომიკაზე ანუ თითოეულ ჩვენგანზე და ჩვენს ეკონომიკურ მდგომარეობაზე მათ გაუმჯობესებაზე არის პირდაპირ კავშირში. ხო ეხლა ჩვენი ეკონომიკა და ჩვენი ფინანსები როგორ უნდა გადავანაწილოთ ამას ძალიან საინტერესო ამბებით ლევან თაღიაშვილი შეგვიშვებს ან უნდა ჩავხედოთ ამბავს როგორ შეიცვალა ნავთობის საერთაშორისო ფასი ბოლო 1 კვირის განმავლობაში და რა მოხდა ნავთობპროდუქტების საქართველოს ბაზარზე ლევან დილა მშვიდობისა ყოველკვირეული მიმოხილვით გვერდებით და როგორც ვთქვი ახლა ჯერ გავიგებთ რა ღირს ბენზინი სხვადასხვა საერთაშორისო ბაზარზე კი საერთაშორისო ბაზრებზე ბოლო 1 კვირის განმავლობაში რაიმე სერიოზული ცვლილება არ მომხდარა ამჟამად ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟის გრაფიკას ხედავთ რომლის მიხედვითაც 1 ბარელი ნავთობის ფასი $46 და 7 ცენტს შეადგენს ცვლილება არც ლონდონის ბირჟაზე მომხდარა თუმცა ტრადიციულად ნიუ-იორკთან შედარებით ფასი დაახლოებით $10 მეტია და ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ღირებულება ლონდონში $65 და 74 ცენტს შეადგენს. აქვე უნდა აღნიშნოს, რომ მთელი კვირის განმავლობაში ფასი მცირედით იყო გაზრდილი, თუმცა პარასკევს გამოქვეყნდა ჩინეთის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, რომელიც პროგნოზს ჩამორჩებოდა. ჩინეთი კი მოგახსენებათ ნავთობის ერთ-ერთი უმსხვილესი იმპორტიორია, მხოლოდ გასულ წელს ჩინეთში $229 მილიარდი ნავთობის იმპორტი განხორციელდა. გარდა ამისა, BMG-ს მკითხველმა უკვე იცის, რომ მსოფლიოს ყველაზე მსხვილმა ნორვეგიის საპენსიო ფონდმა საკმაოდ დიდი დანაკარგი განიცადა ბოლო პერიოდში, შესაბამისად, ინვესტორებმა მიიღეს გადაწყვეტილება და მათი აქტივების რაოდენობა შეამცირეს ნავთობისა და გაზის სექტორში. შესაბამისად, ნელი ნავთობის ფასი დავარდა და 1 კვირის წინანდელ ნიშნულს დაუბრუნდა. გადავიდეთ ყველაზე საინტერესოზე, ანუ საქართველოს ბაზარზე. თქვენთვის ნამდვილად სასიამოვნო სიახლეები გვაქვს, უკვე ზედიზედ მესამე კვირა მცირდება საქართველოში ბენზინის ფასი. ამჟამად კლებამ 3-5 თეთრი შეადგინა ან იგივე ფასი დარჩა. ყოველ შემთხვევაში არც ერთ ნავთობკომპანიას ფასი არ გაუზრდია. თქვენ გრაფიკზე ხედავთ ჩაშლილად თუ როგორ შეიცვალა ფასები. მწვანეთა აღნიშნული ის ნავთობკომპანია, სადაც ყველაზე დაბალ ფასად შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც პრემიუმის ტიპის, ასევე რეგულარის საწავი. ამ კომპანიის მომხმარებელმა კარგად იციან, რომ თითოეულ მათგანს გააჩნია იგივე ფასდაკლების ან დაგროვების ბარათი, რისი გამოყენების შემთხვევაში ბენზინის ფასი 5-7 და ზოგ შემთხვევაში 12 თეთრითაც იკლებს ხოლმე. თუ ნავთობკომპანია მოგვაწვდის კონკრეტულ ინფორმაციას მისი პირობების შესახებ, ჩვენ ცხადია მზად ვართ უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რადგან მათ უფრო მარტივად შეძლონ უკეთესი არჩევანის გაკეთება, ასე რომ უყურეთ საქმიან დილას და იყავით ინფორმირებულები იმისათვის, რომ ოპტიმალურად გაანაწილოთ თქვენი ბიუჯეტი. მადლობა ლევან, კარგი რჩევებისათვის, ინფორმაციისათვის. სულ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით, იქამდე BMG-ს მომზადებულ სიახლეებს უნდა ჩავხედოთ, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ამ უქმებზე თქვენც კარგად ჩაუჯექით. მოკლედ ვიწყებთ ქართული ავიაკომპანია Georgian Airways-ის საგანგებო განცხადებაში თბილისის აეროპორტის მმართველ კომპანიას მორიგ ბრალდებებს უყენებს და ამბობენ, რომ მათ ფრენების განხორციელების საშუალებას არ აძლევენ. დედაქალაქის მერია კი ელიავას ბაზრობის საკითხის გადაწყვეტის ორ ვარიანტს განიხილავს, რაზე საუბრობს კახა კალაძე რამდენიმე წუთში გეტყვით. რუსთავში კი გარემოს დამაბინძურებელი მყარი ნაწილაკების PM10-ის კონცენტრაციების ნორმაზე გადაჭარბება დაფიქსირდა, შესაბამისად გააქტიურდა მედია და არასამთავრობო სექტორი. ფრესკოს დამფუძნებლის განცხადების საპასუხოდ ფინანსთა სამინისტრო მოკვლევა დაიწყო და ამასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელეს. უწყებაში განმარტავენ, რომ ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილების საფუძველზე შპს ფრესკო შოპინგ ცენტრის ხელმძღვანელის მიერ გამოთქმულ ბრალდებებზე რეაგირების მიზნით შესაბამისი მოკვლევა დაწყებულია სამინისტროს შიდა აუდიტის დეპარტამენტის მხრიდან და გამოთქვამენ მზადყოფნას გაეცნონ იმ ვიდეო მასალას, რომელზეც საჯარო გამოსვლაში ფრესკოს დამფუძნებელმა ისაუბრა. და იმ შემთხვევაში თუ კი მოხდება ამ ბრალდების დადასტურება, სამინისტრო კანონით დადგენილ რეაგირებას მოახდენს. სამინისტროს განცხადებაში ამოიკითხავთ იმასაც, რომ გარდა საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებისა, მათ სტრუქტურაში იარაღის დარების უფლება არავის აქვს. შესაბამისად, მოკვლევის პერიოდში სამინისტროს შიდა აუდიტის დეპარტამენტი მზად არის, რომ კონკრეტული ინციდენტების არსებობის შემთხვევაში შესაბამის ვიდეო მასალას გაეცნონ და მასალები რეაგირებისათვის ძალოვან უწყებებს გადასცენ. თუ კი სამინისტროს შიდა აუდიტის დეპარტამენტის მიერ მასალის
გამოკვლევის შედეგად არ დადასტურდა შპს ფრესკო შოპინგ ცენტრის დამფუძნებლის მიერ სამინისტროს თანამშრომელთა წინააღმდეგ გამოთქმული ბრალდებები სამინისტრო იტოვებს უფლებას მიმართოს სამართლებრივ გზას, ასევე ბატონი სოფრომაძის მხრიდან მოითხოვოს საჯარო ბოდიში საზოგადოების შეცდომაში შეყვანის და სისტემის რეპუტაციის შეგრებულად შელახვის გამო. ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც ფინანსთა სამინისტრო ავრცელებს. მოუწევს თუ არა ვასილ სოფრომაძის ბოდიში ამ განცხადების გამო ეს ჯერ უცნობია, თუმცა მისი გამოსვლიდან კიდევ ერთი გზავნილის ნამდვილობას მორიგი ადრესატი კარფური უარყოფს. ჰიპერმარკეტი განმარტავს, რომ ისინი საქართველოს საგადასახადო კოდექსით გათვალისწინებულ ყველა გადასახადს დაარსების დღიდან იხდიან. ფრესკოს დამფუძნებელმა სპეციალური ვიდეო მიმართვისას თქვა, რომ მისი პირდაპირი კონკურენტი ბაზარზე კარფური დღეს არ იხდის. ამ დღეებში კიდევ ერთი განცხადება ქართული ავიაკომპანიისგან გავრცელდა. ჯორჯიანი ეირვეისი აღნიშნავს, რომ თბილისის აეროპორტის მმართველი კომპანია მათ ფრენების განხორციელების საშუალებას აძლევს და არარეალური ვალების დაფარვას ითხოვს. მოკლედ განცხადებაში ასეთი რამ შეგვიძლია წავიკითხოთ, რომ ისეთი გადასახადები, რომელიც ტავ-ურბან ჯორჯიას აქვს დაწესებული, ევროპის თითქმის არც ერთ აეროპორტში არ არსებობს. ჯორჯიანი ეირვეისის ხელმძღვანელობა თვლის, რომ ტავ-ურბან ჯორჯიას მმართველობის პირობებში შეუძლებელია ქართული ავიაციის ფუნქციონირება და შემდგომი განვითარება. ქართული ავიაკომპანია განცხადებაში მიუთითებს, რომ ტავ-ურბან ჯორჯია უარს ამბობს მოსაკრებლის შემცირებაზე, ქართული ავიაცია კი სულ უფრო და უფრო ზარალდება. რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტი ყველა კანონპროექტისათვის სავალდებულო უნდა იყოს, ასეთია კერძო სექტორის მოთხოვნა. ბიზნესმა ამ თხოვნით სხვათა შორის ეკონომიკის ministrსაც მიმართა. საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის ხელმძღვანელის ლევან სილაგავას ინფორმაციით, გიორგი ქობულიასთან შეხვედრაზე ითქვა, რომ ბიზნესისათვის პრინციპულია რია მოქმედებდეს ყველა კანონპროექტისათვის თუ დადგენილებისათვის სავალდებულოდ. ნორმატიული აქტების შესახებ კანონში ცვლილების მიხედვით საკანონმდებლო ცვლილებაზე რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტის მომზადება პარლამენტისათვის ნებაყოფლობითი იქნება. ბერლინში მიმდინარე საერთაშორისო ტურისტული გამოფენის ფარგლებში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრევიშვილი გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურ მდივანს ზურაბ პოლონიკაშვილს შეხვდა, რომელზეც გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან დაგეგმილი პროექტები და თანამშრომლობა იყო განხილული. ზურაბ პოლონიკაშვილმა კი სხვას არც ველოდით საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას მხარდაჭერა გამოუცხადა და სხვადასხვა პროექტების განხორციელებაში, ასე რომ საინტერესო ამბები გველოდება. მარიამ ქრევიშვილი ბერლინში მიმდინარე საერთაშორისო ტურისტული გამოფენის ფარგლებში აბრეშუმის გზის ქვეყნების მინისტრების ფორუმში იღებდა მონაწილეობას, რომელზეც ევროპის და აზიის 34 ქვეყნიდან მინისტრები, ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები და საერთაშორისო ონლაინ პორტალების, მათ შორის Google-ის ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. ამ შეხვედრაზე ერთობლივი ტურისტული სტრატეგიის ცნობადობის გაზრდის, რეგიონებს შორის თანამშრომლობის გაღრმავების, ტურიზმის განვითარების მიმართულებით, სოციალური მედიის მნიშვნელობის და ციფრული ტექნოლოგიების ეფექტურად გამოყენების შესახებ იყო საუბარი. სოფლიო მასშტაბებიდან დედაქალაქში უნდა გადმოვინაცვლოთ და ცოტა იმის შესახებ, რაც გეგმავს თბილისის მერია დედაქალაქში დიდ დიღომში 10 საბავშვო მოედანი და დასასვენებელი სივრცე უნდა მოეწყოს. მთლიანად საბურთალოს რაიონში კი 23 სკვერის გაკეთებაა დაანონსებული. საბურთალოს რაიონში მწვანე სივრცეების მოწყობის შესახებ ინფორმაცია კახა კალაძემ საბურთალოს რაიონის გამგებელთან ვიდეო დიალოგის მიმდინარეობისას მოისმინა. ვიდეო დიალოგის ფარგლებში ერთ-ერთმა მოქალაქემ დიდ დიღომში იმედის კლინიკის უკან ნინო აბაშიძე ორბელიანის ქუჩაზე სკვერის გაკეთება ითხოვა და როგორც საბურთალოს რაიონის გამგებელმა თქვა, დასასვენებელი სივრცეების მოწყობა გამგეობის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად რჩება და ის ასევე აღნიშნავს, რომ ამ მიმართულებით დიდ დიღომში მასშტაბური პროექტების განხორციელებაა დაგეგმილი, მათ შორის ერთ-ერთი იქნება პეტრიძის ქუჩაზე 500 უკან, სადაც უკვე დაწყებულია პროცესი.
კიდევ ერთი თხოვნის საპასუხოდ Facebook-ით გავიგეთ, რომ წინცეცე კარტოზიას ქუჩების გადაკვეთაზე სატრანსპორტო კვანძთან მდებარე ახლად მოწყობილ სკვერთან ტრენაჟორებიც დაიდგმება. კალაძე ამბობს, რომ თუ გამგებას აქვს შესაძლებლობა, უბრალოდ თუ არ აქვს შესაძლებლობა, მაშინ თბილისის მერია მზად არის ჩაერთოს პროექტის განხორციელებაში და თანხები გამოიყოს უკვე მერიის ბიუჯეტიდან. ქალაქის მერმა კალაძემ Facebook-ზე მიმდინარე ვიდეო დიალოგში საუბრისას თქვა ისიც, რომ თბილისის მერია ელიავას ბაზრობის საკითხის გადაწყვეტის ორ ვარიანტზე მუშაობს. ყველა თანხმდებით იმაზე, რომ ის რაც დღეს ხდება ელიავას ბაზრობაზე კატეგორიულად მიუღებელია. ერთია მისი გადატანის შესაძლებლობა და ყველანაირი პირობა უნდა შეიქმნას ამ ადამიანებისათვის, რომ დაეხმაროს მათ მუნიციპალიტეტი და მეორე ის, რომ ყველაფერი გაკეთდეს ისე, როგორც ეს განვითარებულ ქვეყნებშია და მოეწყოს თანამედროვე სავაჭრო ცენტრი, რომელიც ყველანაირი უსაფრთხოების ზომებს დააკმაყოფილებს, ამბობს კახა კალაძე. მერის თქმით, უკვე გაიმართა რამდენიმე შეხვედრა ბაზრობის მეპატრონეებთან და მათი მხრიდან ამ საკითხისადმი დამოკიდებულება ჯანსაღია. დედაქალაქთან ერთად ბიზნეს მედია საქართველოს რეგიონებსაც არასდროს ივიწყებს და დღეს რამდენიმე ამბავი დილიდან რუსთავზე მაქვს თქვენთვის მომზადებული. სახელმწიფო აუდიტის სამსახური რუსთავის მერიის 2016-17 წლების ბიუჯეტით გათვალისწინებული პროგრამების შესაბამისობის აუდიტს აქვეყნებს და ამ აუდიტის დასკვნაში წავიკითხავთ, რომ რუსთავის მერიამ 2016 წელს პრემიების გაცემის დროს საკრებულოს მიერ განსაზღვრული წესი დაარღვია. კერძოდ, საჯარო მომსახურებაზე პრემიები გაცემულია დასაშვებზე მეტი ჯერადობით. შესაბამისი სამსახური ამავე დასკვნაში აღნიშნავს, რომ წარმოდგენილი დოკუმენტაციის მიხედვით 2016-17 წლებში სულ გაცემული არის 1,146,000 ლარის დანამატი. მუნიციპალიტეტი ამ დანამატს ყოველთვიურად გასცემდა საშუალოდ 67 პირზე. ასევე აუდიტი აცხადებს, რომ 2016-2017 წლებში მუნიციპალიტეტში დანამატების გაცემის დასაბუთება მხოლოდ ფორმალური ხასიათის იყო. დანამატები გაიცემოდა ფაქტობრივად შრომის ანაზღაურების სახით, რაც არ შეესაბამებოდა დანამატის გამოყოფით კანონმდებლობით განსაზღვრულ პრინციპს. საკრებულოს თავმჯდომარემ და მერმა კი დამატებითი ანაზღაურება 15 ჯერ მიიღეს. თავმჯდომარის მოადგილეებმა, აპარატის უფროსმა და მერის პირველმა მოადგილემ 15-16 ჯერ, მერის ადმინისტრაციის უფროსმა კი 17 ჯერ ისარგებლა დანამატის მიღების შესაძლებლობით. რუსთავში ახალი სკვერის მოსაწყობად კონცეპტუალური პროექტი შეიქმნა. პროექტის მიხედვით მისი განხორციელება ვაჟა-ფშაველასა და ვახუშტის ქუჩების მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა მოხდეს. უფრო ზუსტად კი იმ ტერიტორიაზე, სადაც ადრე კინოთეატრი მერცხალი იყო განთავსებული. კონცეპტუალური პროექტის მიხედვით სკვერის ტერიტორიაზე ბავშვთა გასართობი მოედანი, სპორტული სივრცე, შადრევანი, რამდენიმე საფეხმავლო ბილიკი და მოსასვენებელი სკამებიც იქნება. სხვადასხვა მცენარეებიც უნდა დაერგოს და მიმდებარე ტერიტორია გამწვანდეს. ასეთი არის რუსთავის მუნიციპალიტეტის შესაბამისი ხელმძღვანელობის მხრიდან დაანონსებული პროექტი და ეს მათ მიერ მომზადებული ვიდეო არის, რომელიც აჩვენებს როგორი უნდა იყოს ახალი სკვერი რუსთავში. მეტი სკვერი ჭირდება აშკარად რუსთავს, იმიტომ რომ რუსთავი ინფო წერს, რომ ქალაქში ჰაერის დაბინძურების მონაცემები არ არის სახარბიელო. ეს მონაცემები ონლაინ რეჟიმში გარემოს დაცვის სააგენტოს ვებგვერდზე ახლდება. რუსთავში გარემოს დამაბინძურებელი მყარი ნაწილაკების PM10-ის კონცენტრირების ნორმაზე გადაჭარბებული ფაქტი დაფიქსირდა. გარემოს ეროვნული სააგენტო ატმოსფეროში ტყვის შემცველობას განსაზღვრავს საბავშვო ბაღების და სკოლების მიმდებარე ტერიტორიაზე. ატმოსფერული ჰაერის ხარისხის უწყვეტი მონიტორინგი კი ავტომატური სადგურების საშუალებით საქართველოს რამდენიმე ქალაქში მიმდინარეობს, მათ შორის ერთ-ერთი სწორედ რუსთავი არის. ამ პროცესში ისაზღვრება ძირითადი დამაბინძურებლები, ნივთიერებების კონცენტრაციები. გარემოს ეროვნული სააგენტო კი აღნიშნავს, რომ გაზომვის შედეგად ჰაერში განსაზღვრული ნივთიერებების შემცველობები ნორმის ფარგლებში ფიქსირდება. უმეტეს შემთხვევაში გარდა აზოტის დიოქსიდისა და მყარი ნაწილაკების კონცენტრაციებისა.
ახლა ისე ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს სხვათა შორის გარემოს დაცვასთან დაკავშირებული პრობლემები არა მხოლოდ რუსთავს აწუხებს და ჩვენც მუდმივად ვადევნებთ თვალს ვებგვერდს, რომელიც ონლაინ რეჟიმში ანახლებს ამ სიახლეებს და დარწმუნებული ვარ, რომ სხვა რეგიონების მედიების დაინტერესდებიან მათ ქალაქში არსებული მდგომარეობით და ჩვენც ჩავხედავთ ხოლმე BMG-ს მკითხველებისათვის. რაც შეეხება ლევანს, ის ტრადიციას არ არღვევს და ამჯერად შემოგვიერთდება საქართველოს და ლონდონის საფონდო ბირჟების საკმაოდ საინტერესო სიახლეებით. ლევან, როგორი კვირა ჰქონდა ქართულ კომპანიებს, როგორც ლოკალურ, ისე ლონდონის ბირჟაზე? მოდი ახლა ამაზე ვისაუბროთ. დავიწყოთ საქართველოს საფონდო ბირჟით და სავაჭრო სესიებით, სადაც Liberty Bank-ის აქციები იყო ძირითადი მამოძრავებელი ძალა ქართული საფონდო ბირჟისთვის. გასხვის და 57000-ზე მეტი აქცია, თუმცა თითოეული მათგანის ღირებულება მხოლოდ 3.5 თეთრი იყო. შესაბამისად, ჭამურმა ღირებულებამ სულ 2000 ლარი შეადგინა. ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს დოლარში გასხვის და შეპესე საქართველოს სალიზინგო კომპანიის და M-კვადრატი კომერციული ქონებების ობლიგაციები ჯამში 32 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა. გარიგების ღირებულებამ კი 22371 დოლარი შეადგინა. უნდა გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც ლოგიკურია რიცხვები გაცილებით მიმზიდველად გამოიყურება. საქართველოს ბანკის 296,000-ზე მეტ აქციაზე დაიდო გარიგება და ჯამური ღირებულება 4,854,000 ფუნტ სტერლინგი იყო. ჯორჯია კაპიტალის 178,000-ზე მეტი ფასიანი ქაღალდი გაიყიდა თითქმის 2 მილიონ ფუნტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 9 მილიონამდე აქცია გასხვის და 991,000 ფუნტად. აი რაც შეეხება TBC ბანკს, ჯგუფმა 102,000 აქციაზე მეტი გაყიდა 1,5 მილიონ ფუნტ სტერლინგად. საინტერესო როგორ შეიცვალა კომპანიების ღირებულება ლონდონის საფონდო ბირჟაზე. შემდეგი სურათი გვაქვს. საქართველოს ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია სამწუხაროდ 71 მილიონი ფუნტით შემცირდა ერთი კვირის განმავლობაში და ამჟამად ის 760 მილიონ ფუნტ სტერლინგს შეადგენს. ჯორჯია კაპიტალი 404 მილიონადაა შეფასებული. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი, რომელშიც ევექსი და იმედი ელია გაერთიანებული 275 მილიონი ღირს. TBC ბანკის ჯგუფის ღირებულება კი ამ 4 კომპანიიდან ყველაზე მეტი 825 მილიონი ფუნტია. თითოეული აქციის ღირებულებას კი გრაფიკზეც ხედავს ჩვენი მაყურებელი. დაბრუნდეთ კვლავ საქართველოს საფონდო ბირჟაზე. მის ინდექსი JSX კვლავ უცვლელია და ის 129 პუნქტისგან შედგება. ჩვენ გასულ კვირას უკვე მივიღეთ საბაზრო კაპიტალიზაციის ახალი რიცხვები. როგორც ეკრანზე ჩანს, ის 1,929 მილიონი ლარია, რაც წინა თვესთან შედარებით დაახლოებით 12 მილიონით ნაკლებია. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა ამინდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო ორშაბათიდან ტრადიციულად გვაწვდის ამბებს იმის შესახებ, რა ხდება საქართველოში, როგორი ამინდი იქნება თითოეულ ქალაქში და ამ ინფორმაციის მიხედვით ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, ასევე სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დღის პირველ ნახევარში საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება წვიმა, მაღალმთაში კი მოთოვს. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 18 გრადუსი იქნება ტემპერატურა, ბათუმში დილის საათებში იწვიმებს და 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ქოქურეთს რაც შეეხება, აქაც დილით წვიმა ნავარაუდები და 17 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. სხვათა შორის ანალოგიურად მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 17 გრადუსია მოსალოდნელი ქუთაისსა და ზუგდიდშიც, სადაც ორივე შემთხვევაში დილის საათებში ნალექიანი იქნება დღე. ანაკლიაშიც დილით იწვიმებს და 16 გრადუსი იქნება. ოზურგეთში 18 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც დილით წვიმა მოსალოდნელი. ონში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და 14 გრადუსი იქნება. გორში 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ცხინვალში კი მხოლოდ 14 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა. მარნეულსა და რუსთავში შედარებით თბილა, აქ 19 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. ახალციხეებში ამბობენ, რომ დილის საათებში შესაძლოა მცირე წვიმა იყოს. არ ვიცი, ახალციხელები თუ გიყურებთ და გარეთ გაიხედოთ, შესაძლოა მართლაც იყოს გარეთ ნალექიანი ამინდი და 12 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა. ბორჯომში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და აქ 13 გრადუსი იქნება. ბაკურიანში კი დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე ნალექი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 8 გრადუსი იქნება. ახალქალაქში დილით იქნება მცირე წვიმა, 6 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. სტეფანწმინდაში კი უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და მაქსიმუმ აქაც 6 გრადუსი იქნება. თელავში მხოლოდ 5
5 გრადუსია ნავარაუდებიო და უმეტესად უნალექოდ ჩაერვის დღე. აღმოსავლეთ საქართველოში როგორც ჩანს უფრო დაბალი ტემპერატურა იქნება დღის განმავლობაში. აი თბილისში 18 გრადუსია მაგალითად მოსაოდნელი, როგორც ეკრანზე ხედავთ. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში, უმეტესად უნალექო დღეს ველოდებით, მაგრამ მაინც იქნება ქარი, რომელიც 10-15 მეტრ/წამს სიჩქარით იქნება. გადაადგილება მისი მხრიდან და დრო გამოშვებით შესაძლოა 17-22 მეტრ/წამს სიჩქარესაც მიაღწიოს. მოკლედ თბილისში ქარის გარეშე გაზაფხული არ გამოდის, არ შემოდგომა და არ ზამთარი. ზაფხულში არ ვიცი, ალბათ ცხელა და უბრალოდ გვიხარია ხოლმე როცა უბერავს. მოკლედ ქარიანია თბილისი, ესეთი ამით იქნება დედაქალაქში და მთელი საქართველოს მასშტაბით. მე ბედნიერ დღეს გისურვებ და რა თქმა უნდა ეს დღე უნდა დაიწყოს საქმიანი დილასთან ერთად, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. ოქტომბრის ბოლოს ნოემბრის დასაწყისში გადახდის უნარობის პრაქტიკოსთა ასოციაცია ჩამოყალიბდა. პროფესიულ ასოციაციაში გაერთიანებულები არიან არა მხოლოდ იურისტები, არამედ ფინანსისტები და სხვა პროფესიის ის მენეჯერები, რომლებიც გადახდის უნარობის სქემებზე მუშაობენ. კანონპროექტზე მომუშავე შესაბამისი ჯგუფის წევრები აქ ამ სტუდიაში ამბობენ, რომ მათი დაწერილი პროექტი არსებულს სრულად ცვლის და ეს დაანონსდა მაშინ, როდესაც ასოციაცია ოფიციალურად დაფუძნებული არ იყო. ანუ უკვე ითქვა, რომ ერთგვარად პროექტი შემუშავებული იყო. ფაქტია, პროექტი არსებობს, ამავე დროს კერძო სექტორი კი აქტიურად მის ამოქმედებას ითხოვს. კანონს იუსტიციის სამინისტრო სხვა უწყებებთან და საერთაშორისო ორგანიზაციის წევრებთან ერთად ამუშავებს ახალი კანონის ამოქმედებამდე კი ამოქმედებისთანავე კი ძალადაკარგულად გამოცხადდება გაკოტრების საქმეთა წარმოების შესახებ საქართველოს 2007 წლის 28 მარტის კანონი. საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის ხელმძღვანელის ლევან სილაგავის განცხადებით ბიზნესისთვის მნიშვნელოვანია, რომ გადახდის უნარობის შესახებ ახალი კანონი დროულად იყოს მიღებული. სხვათა შორის ეს საკითხი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრთან შეხვედრაზეც დაისვა. რა არგუმენტებით შედგა საუბარი და რა პასუხები მიიღო ბიზნესმა გიორგი ქობულიასგან, ამას მოვიკითხავთ პირველ რიგში ჩვენ სტუმართან და ჩვენი სტუმარია ლევან სილაგავა, საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფინანსთა მინისტრმა თქვა ჯერ კიდევ ვიდრე შეხვედრა შედგებოდა პარლამენტში ივლისში წარდგენისას, რომ გადახდის უნარობის კანონის მიღება უნდა დაჩქარებულიყო, ეს მნიშვნელოვანი იყო. თქვენც კიდევ ერთხელ გავუსთხას და ჩვენც გასული პერიოდის განმავლობაში არაერთხელ მოვიკითხეთ, მათ შორის იმ ადამიანებისგან, ვინც უშუალოდ იღებდა მონაწილეობას ამ კანონის წერაში. რა პასუხები მიიღეთ ეკონომიკის მინისტრისგან? იყო თუ არა ვადები უკვე თქმული, მას შესაძლოა ქონდა პარლამენტთან რაიმე სახის კომუნიკაცია ამ თემაზე, როდის უნდა ველოდოთ, რომ უკვე დაწერილი ფაქტობრივად პროექტი წარედგინოს დეპუტატებს და მათ განიხილონ და შესაბამისად დაამტკიცონ კიდეც. კი ბატონო, მოგესალმებით ანა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. ნამდვილად ეს შეხვედრა იყო, ჩვენ კიდევ ერთხელ დავაყენეთ ეს საკითხი. თავისთავად ცხადია, საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მაშინაც თქვი და როდესაც მივმართეთ ეკონომიკის მინისტრს, მაშინაც აღნიშნეთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონი იქედან მიმართებაში, რომ არა მარტო ადგილობრივი მწარმოებლებისთვის არის ეს კანონი, არამედ ინვესტორებისთვისაც არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ინდექსებში მონაწილეობს საქართველო და ძალიან წინ არიან წაწეული, თუმცა ყველა ინდექსში, რომელშიც ხაზგასმულია ჩვენი წინსვლა, ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი ის არის, რომ მაგალითად doing business-ში გამოკითხვის შედეგად 57 პოზიცია გვიკავია, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე ეს პარამეტრი არის 57 პოზიციაზე, თუმცა მთლიანობაში თქვათ იმის მიხედვით, რომ ადვილია ჩვენთან დაწყება ბიზნესის, მაგრამ შემდეგ უკვე ის რისკები, რომლებსაც ბიზნესი ითვლის დასაწყება თქვათ ბიზნესის საქართველოში არის გართულებული. ანუ როდესაც ადამიანი და კომპანია იწყებს ბიზნესს, ის არ ფიქრობს მარტო იმაზე, რომ ის წარმატებული შეიძლება იყოს, არამედ ფიქრობს იმ რისკებზე. აქედან გამომდინარე, ინვესტირებისთვისაც მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია იმ ურთიერთობებისთვისაც, რაც იწვევს კრედიტორს და მოვალეს შორის ურთიერთობას. ანუ მთლიანობაში ეს ჯამი იძლევა იმის წინაპირობას, რომ ეს კანონი ძალიან სწრაფად არის მისაღები. ეკონომიკის მინისტრმა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ის იქნება ლობისტი ამ კანონის, ანუ ჩვენი ლობისტი, არა მარტო მწარმოებელთა ფედერაციის, არამედ მთლიანად ბიზნესის ლობისტი და მან თქვა, რომ ძალიან სწრაფად იქნება მიღებული. ხა ძალიან სწრაფით მიღების თემა
ცოტა თქვათ ცოტა ზოგადია, თუმცა ჩვენ ვიცით თქვენ რაც თქვით რომ ასოციაცია პროფილური ასოციაციაც კი შექმნილ და დაწერილია კანონი იუსტიციის სამინისტროშია, უბრალოდ ამას უნდა მექანიზმის ამუშავება და ძალიან სწრაფად ამის გავლა. რავი ჩვენ იმედი გვაქვს რომ ეს სწრაფად იქნება საგაზაფხულო სესია მაინც საგაზაფხულო სესია მაინც. ნამდვილად სწორად აღნიშნეთ თქვენ რომ ბევრ რეიტინგში საქართველოს პოზიციებს აუარესებს სწორედ გადახდის უნარობას, ანუ გაკოტრების პროცედურები, რომელიც ამ კანონზე არის დამოკიდებული. მეორეს მხრივ უშუალოდ ბიზნესებისათვის თქვენ ასოციაციას წარმოადგენთ, რა პრობლემებს აწყდებიან ისინი, რა საკითხები, რომ ვიცი რომ რაღაც იცვლება მთლიანად მიმართულება იმ პროექტში, რომელზეც დღეს მუშაობა მიმდინარეობს, ჯერ კიდევ სამუშაო პროცესი შეიძლება ითქვას რომ არის და სრულიად სხვა მიდგომა იქნება და რაღაც მესამე მიმართულება ემატება. დღეს კონკრეტული ბიზნესებისათვის ადგილობრივად რა პრობლემები იქნება ამ გართულებული პროცედურებიდან გამომდინარე? არა მარტო წარმოებლებისთვის, ანუ ჩვენ არც მუშაობდა, ვთქვათ, არ შეიძლება რომ მარტო ერთი ასოციაცია, ფედერაცია მუშაობდეს ამასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ პარალელურად ერთმანეთთან ტანდემში მუშაობთ, ასე ვთქვათ, დისტრიბუტორთა ასოციაციასთან ერთად, რომელსაც სერიოზული პრობლემები აქვს ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის არის კრედიტორთა უზრუნველყოფის, არაუზრუნველყოფილი კრედიტორების უпростоრედ თემა არის, როდესაც თქვათ პირველი რიგის კრედიტორები ეს არის სახელმწიფო ბანკები და მერე მოდის მხოლოდ ბიზნესი. ეს არის საკმაოდ რთული მექანიზმი, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც თქვათ ბიზნესი ბოლოსკენ არის მოქცეული, მას ფაქტიურად ის საბრუნავი საშუალებები, ის ფინანსური საშუალებები არ აქვს ის რაოდენობა, რომელმაც შეიძლება მათი განვითარება წინ წაწიოს, უფრო შეფერხებისკენ მიდის ეს. ანუ ეს თემაც ძალიან წინ არის წამოწეული და ნუ არის კიდე უფრო გაიოლებული თემა, ანუ რა მხრივ წავიდეს მოვალე, ეს იქნება ვთქვათ, ის რომ გაკოტრების რეჟიმში გადავიდეს თუ რეაბილიტაციის რეჟიმში გადავიდეს, უფრო, იმიტომ რომ რეაბილიტაცია უფრო თემა არის სწორი თემა ჩვენი აზრით, იმიტომ რომ რეაბილიტაციის ანუ გაკოტრების შემთხვევაში ძალიან შეზღუდული ფინანსები, ანუ იყიდება მთლიანად ქონება და ვისაც დარჩება პირველი რიგის კრედიტორებს იმ ადგილზე ნაწილდება, როცა რეაბილიტაციის დროს თუ ეს დამტკიცებული იქნება და სწორად წარმართული იქნება, მთლიანად უზრუნველყოფილი იქნება ფაქტურად ყველა კრედიტორი. ამაში არის ძალიან სერიოზული სამუშაო დოკუმენტს, რომელზეც მიმდინარეობს. ჩვენ დაახლოებით ვიცით ასოციაციის, ანუ პროფილური ასოციაციის, თუმცა ის დოკუმენტი მთლიანობაში განსახილველად ესე გამოტანილი არ ყოფილა. იყო საუბარი დაახლოებით 1 წლის წინ თვალსაჩინო საქმის კურსის ეთერში საუბრობდა იუსტიციის სამინისტრის წარმომადგენელი, რომ გარდა კომპანიებისა ფიზიკურ პირებზეც შეიძლება და გავრცელებულიყო გაკოტრებასთან დაკავშირებული პროცედურები. რამდენად აუცილებელია, რომ ფიზიკურ პირებთან დაკავშირებითაც იყოს იგივე მექანიზმი ამოქმედებული. მთლიანად ამაზე აზრთა სხვადასხვაობა არის, ჩამოყალიბებული არ არის, ვთქვათ, ეს თემა. პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც თქვენ გინახავთ, საკმაოდ დიდი გამოსვლიდან გამომდინარე, რომელიც თქვენ გაქვთ, თქვენი პოზიცია როგორია? ფიზიკური პირებთან მიმართებაში, რაღაც მექანიზმი ალბათ აუცილებლად უნდა იყოს, იმიტომ რომ ვთქვათ, ის ადამიანებიც ფინანსურად ამოვარდნილები არიან რაღაც კონტექსტიდან, თუმცა აქაც რაღაც შერეული პრინციპი შეიძლება იყოს, ერთგვაროვანი პოზიცია ჩვენ ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს. იყო თუ რა ამ მიმართულებით მსჯელობა მათ შორის ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე და თუ იცით როგორი არის სამინისტროს პოზიცია, როცა საუბრობს გიორგი ქობულია, რომ ის იქნება მხარდამჭერი ლობისტი ბიზნესის ამ მიმართულებით, ამ შემთხვევაში მისი თქვათ მხარდაჭერა რას ექნება? კონკრეტულად მან თქვათ ზოგადად თქვა ეს თემა, ჩვენ მე მაგალითად ვარ ჩვენი წარმომადგენელთა ფედერაცია არის კერძო სექტორის ხელშეწყობის საკონსულტაციო საბჭოს წევრი, რომელიც ეკონომიკის სამინისტროსთანაა შექმნილი, იქ რამოდენიმეჯერ განხილული იყო ეს თემა, თუმცა სხვა თემებთან ერთად, თუმცა საბოლოო ვარიანტში გითხარით, რომ პროცესში ეს ყველაფერი ბატონი გიორგი ქობულიას თემასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ მან თლიანობაში გამოთქვა მზადყოფნა იმისი, რომ თლიანობაში ეს პროექტი უნდა იყოს წარდგენილი და მიღებული უნდა იყოს, იმიტომ რომ აქმა იმისი, რომ ეს პროცესებში, რომელიც ვთქვა, ინვესტიციებს ეხება, ურთიერთობებს ეხება, მოვალეს და კრედიტორს შორის, ძალიან მნიშვნელოვანი ამის და ამის საქმე არის. ეხლა ჩვენ მაგალითად მივიღეთ სოფლიო ბანკიდან გარკვეული კითხვარები, რომელიც მე ბიზნესში გადადის და ჩვენ რა ვიცი პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მიუთითებს
მივხვდეთ, იმიტომ რომ საბოლოოდ კიდე ერთხელ იქნება 2019 წელს თქვა ის პროცესები და ინდიკატორები გამოსახული, რომელიც საჭიროა იმისათვის რომ ამ ინდექსში საქართველოს რომელი პოზიცია უკავია, ერთ-ერთ მნიშვნელოვნად ეს ჩავწერეთ ჩვენ მაგალითად იქ არის რომ შეიძლება არ დააფიქსირო პოზიცია, შეიძლება დააფიქსირო პოზიცია, როდესაც თქვა გამოკითხვაში მონაწილეობ, მაგრამ ჩვენ წარმომებულთა ფედერაციამ პირდაპირ დავაფიქსირეთ ეს თემა, რომ ეს კანონი აუცილებელია იმისათვის, რომ მნიშვნელოვანი არის ქართული წარმომებულთათვის. ამ შეხვედრაზე მე მაყურებელს ბიზნეს სიახლეებში გავაცანი კიდეც ის თემა, რომელზეც იყო ასევე საუბარი, ეს შეეხება წინასწარ რეგულირების დოკუმენტის ვალდებულებას. ის კანონი, რომელიც პარლამენტმა მიიღო, სავალდებულოც არ არის, მათ შორის ზოგ შემთხვევაში სარეკომენდაციო ხასიათს ატარებს, რომ მომზადდეს პარლამენტის მიერ შემუშავებული კანონპროექტებისათვის ამ წინასწარ რეგულირების დოკუმენტი. თქვენ ითხოვთ და ფიქრობთ, რომ აუცილებელია ყველა კანონზე და დადგენილებაზეც კი იყოს შესაბამისი რია მომზადებული. ამასთან დაკავშირებით როგორი არის სამინისტროს პოზიცია, რამდენად ელოდებით, რომ შეიძლება ეს რჩევა ან თხოვნა გათვალისწინებული იყოს და პრაქტიკიდან გამომდინარე, რა შეგიძლიათ დაასახელოთ ფაქტი, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ რია რო ყოფილიყო, ამ რეალობის წინაშე არ დავდგებოდით. კი ბატონო, შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი პოზიცია აქ არის ერთნიშნულოვანი, რომ ეს უნდა იყოს აუცილებელი. იქედან სავალდებულო. იქედან გამომდინარე, რომ კანონების მიღების დროს მნიშვნელოვანია, რომ თვითონ პარლამენტარებმა, თვითონ იმ ადამიანებმა, რომლებიც დადგენილებას გამოცემენ, იგივე სამთავრობო სტრუქტურები აწონილად ფაქტი, რომ დადებითი და უარყოფილი მხარეები ერთად დადონ, თქვათ იმის მიხედვით მიიღონ გადაწყვეტილება. და ის რომ თქვათ ეს შეიძლება იყოს არა სავალდებულო, ფაქტიურად ეს იწვევს იმას, რომ შესაძლებელია ამის აცილებებიც მოხდეს იმ შემთხვევაში, როდესაც თქვათ აი რაღაც შეიძლება ჯგუფს, ლობისტურ ჯგუფს ასე შემდეგ არ უნდა თქვათ რაღაც კანონის მიღება და ამ მიმართებაში მსჯელობის საგანიც ფაქტიურად არ ხდება, პირდაპირ შეიძლება კანონი იქნას მიღებული ან დადგენილება იქნას მიღებული. რიასთან დაკავშირებით ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მე თქვენ ეთერშიც აღვნიშნეთ, გახსოვთ ალბათ უკაცრავად ხორბლის კრიზისი, სამანქანო კრიზისის დროს მაშინაც აღვნიშნე მე ეს თემა, იმიტომ რომ ფაქტიურად მაშინაც რო აწონილი ყოფილიყო ეს და რია მინიმალური რია ყოფილიყო მისადაგებული იმ დადგენილებასთან მიმართებაში, რომელიც სამანქანო გზით ხორბლის შემოტანას გრძალავდა, ფაქტიურად ეს იქნებოდა სხვანაირი და ჩვენ მე მინდა კიდე ერთხელ ხაზი გაუსვა, რას იცით, მე ვარ წარმომებელთა ფედერაციის ხელმძღვანელი, ამასთან მკვლელთა წარმომებელთა ასოციაციის ხელმძღვანელიც ვარ თვითონ ამ წარმომებელთა ფედერაციაში და დღესაც ერთნიშნულოვად ვაცხადებ ჩვენ, რომ მაშინა და დღესაც შემიძლია თქვენ ეთერში პირდაპირ განვაცხადო, რომ ეს მიღებული დადგენილება იყო არასწორი და ჩვენ დღესაც ვამბობთ, რომ ეს უნდა გადავადებულია და გაუქმებული არ არის. პირიქით გაუქმებაზე აი პირდაპირ გაუქმებას ვამბობთ, იმიტომ რომ ეს დადგენილება იყო არასწორი. როგორ იქნება იყო საუბარი, რომ შესაძლოა საკონსტიტუციო სასამართლოსაც მიმართონ ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ მაშინ თხოვნასთან დაკავშირებით ხომ არ გიფიქრიათ, რომ რია იყოს ამავდროულად დროს სავალდებულო, რომ გამოქვეყნდეს და გასაჯაროვდეს, იმიტომ რომ ერთია, როცა ვალდებულება აქვს მისი გაკეთების, მაგრამ შედეგს აი საპენსიოსთან დაკავშირებით, როდესაც თქვენს რომ რია არსებობდა, ძალიან ბევრი მუშაობა დაგჭირდა და ბევრჯერ მიმართვა და სრული ფაქტობრივად მაინც ვერ მივიღეთ კონკრეტულად უწყებისაგან, რა შედეგი მიიღო ეკონომიკის სამინისტრო, როდესაც ის საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით ამბობდა, რომ მას რია ჰქონდა. ერთი სავალდებულობის მოთხოვნა, მეორე მისი საჯაროდ გამოქვეყნების მოთხოვნა. აი ამაზე თუ არის თქვა თქვენი მხრიდან აქცენტი და რა არის პასუხები? ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ პასუხები, რამდენად მზად არის სახელმწიფო, რომ აიღოს ეს ვალდებულება თავის. გესახსნებით აბსოლუტურად, იმიტომ რომ თვითონ ამის გამოქვეყნების ვალდებულება ფაქტიურად მის საჯარობას უზრუნველყოფს და გამჭვირვალობას უზრუნველყოფს. ანუ აქ შესაბამისად არის პასუხისგებლობა იმათი, ვინც გადაწყვეტილებას მიიღებს, პარლამენტარი იქნება თუ რომელიმე სამინისტრო იქნება, მათი პასუხისგებლობის უფრო მაღალი ხარისხია. შესაბამისად მიდგომა ამისკენ იქნება უფრო პასუხისგებლიანი. ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია ეს, მაგალითად ჩვენ ეკონომიკურ კომიტეტში ბატონ კაკულიასთანაც ჰქონდა ეს განხილვა და ფაქტურად ისინი ხარს ეს კომიტეტი თქვა ხარს უჭერს ამას. თუმცა დარგობრივ ეკონომიკურ კომიტეტებში, სხვა კომიტეტებში თქვა ამის განხილვები ესე მთლიანობაში არ ყოფილა. ჩვენ ვიცით, რომ ეს კანონი შესულია პარლამენტში, ჩვენ გვჭირდება ის, რომ ამ კანონს თვალი მიიღებას, თვალი მიადევნოს
არა მარტო თქვა ბიზნეს სექტორმა, არამედ ვიცით რომ თქვენ საქმის კურსში ხარ და პრესის წარმომადგენელი და ჩვენთვის ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია ის რომ ეს იყოს არა მარტო სავალდებულო, არამედ თქვა საჯარო. ბატონო, მას არ შეეშობა დარწმუნებული ის მუდმივად ღია იმისათვის რომ ასეთ საკითხებთან დაკავშირებით ღიად ისაუბროს და სწორი პოზიციით შეაფასოს ხოლმე რიგი თემები. იყო თუ არა არგუმენტი ამ დიალოგებში თქვენთვის მოსმენილი, რომ შესაძლოა ამას შეაფერხოს რიგი გადაწყვეტილებების სამოქმედო რიას მომზადება გარკვეულ დროს მოითხოვს და რამდენად მისაღები არგუმენტია თქვენთვის ეს ხელისუფლების მხრიდან? იცით რა, ჩვენ თუ დავაკვირდებით თვითონ კანონების მიღების პროცედურებს და რაღაც ვადიანობას, ხო ჩვენ ვნახავთ რომ გარკვეული კანონები ვადებში გაწერილი არის. ანუ შესაძლებელია ძალიან გეგმიურად თქვათ რიას მომზადება იმ კანონებზე რომლებიც გეგმაში ზის. ამასთანავე შეიძლება რაღაც დადგენილებებზე წაკეთებთ აქცენტს რომელიც შედარებით მოკლევადიანი თქვათ გადაწყვეტილებით შედის. ამასთან შესაძლებელია იმ დადგენილებების გაკეთება უფრო ოპერატიულად და არის დადგენილებები მოგეხსენება მოკლე ტექსტით არის უფრო მოკლე შინაარსობრივი დატვირთით და რაღაც კონცენტრირებულად მიმართულია. ამიტომ სრულიად შესაძლებელია რომ მას არ ჭირდებოდეს ძალიან დიდი რია. ანუ შესაძლებელია ძალიან თქვათ მოკლე მონაკვეთში გაკეთდეს ეს. ანუ შესაბამისად აქ არის ორი მონაცვლეობა, ანუ გრძელვადიანად დაგეგმილი კანონების მიღების დროს შესაძლებელია დიდი რიას მომზადება, იმიტომ რომ შეიძლება დიდ ფართო სპექტრს მოიცავს, თქვათ იგივე კანონები, თუმცა დადგენილების შემთხვევაში, ან ცვლილებების შემთხვევაში ის შეიძლება რაღაც მოკლე ვადაში გაკეთდეს. ანუ აქ არ არის აქ რია ჩამოყალიბებული პრინციპით არის ეს თქვათ იგივე მე რო გითხარით რომ კერძო სექტორის ხელშეწყობის საკონსულტაციო საბჭოს წევრი ვართ, იქ არის ფაქტიურად გამოტანილი იყო ეს პროექტი და იქ არის პარამეტრების მიხედვით ხდება ეს, გარკვეული პარამეტრების, რომლებიც ივსება, ანუ ეს არის გარკვეული ჩონჩხი, რომლის შევსება ხდება და აქედან პარამეტრები და შესაძლებელია ეს მოკლევადიანად გაკეთდეს, შესაძლებელია გრძელვადიანად გაკეთდეს იმის მიხედვით, თუ რა მონაკვეთებში ხდება ეს მოკეთ ნებაზია დამოკიდებული, რომელიც თქვათ კონკრეტულ ხელისუფლებას ან სახელმწიფოს ეკისრება, თუმცა თუ კანონით გაიწერება სავალდებულობა, აქ ნამდვილად იქნება საინტერესო შედეგი მით უმეტეს ეკონომიკასთან დაკავშირებული კანონებისა, რომელზეც პარლამენტი იმუშავებს, რომელშიც ან ინიციატორი იქნება ნებისმიერი სხვა, ვისაც ამის უფლება აქვს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ ფქვილზე, პურზე და ფასებზე აუცილებლად ვიესაუბრებთ უახლოეს მომავალში. საინტერესო თემა ახსენეთ და შესაბამის ეთერს ამასთან დაკავშირებით მაყურებელს აუცილებლად შევთავაზებთ. ლევან სილაგაოს მას მისვლობთ დღეს საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის ხელმძღვანელ საქმიანი დილის ეთერში. წინ კიდევ არაერთი საინტერესო სტუმრობა და თემა გელოდებათ, რამდენიმე წუთში დაგველოდეთ. სადაზღვეო სექტორმა პარლამენტს საბანკო და სადაზღვეო სექტორების გამიჯვნის თხოვნით მიმართა. ეროვნული ბანკის რეგულაციების შემდეგ ბოლო ორ თვეში საცხოვრებელი ფართების გაყიდვები 40-დან 50%-მდეა შემცირებული. თაფლის საჩინო კენკროვანი კულტურებისათვის სათბურის მშენებლობას იწყებს. საინტერესო ამბები გვაქვს ბიზნეს სიახლეების მეორე ბლოკში და საქმიანი დილას ვაგრძელებთ საინტერესო ამბებით. სადაზღვეო სექტორი პარლამენტს საგანგებო, საბანკო და სადაზღვეო სექტორების გამიჯვნის თხოვნით მიმართავს. ეს საკითხი მათ ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზეც განიხილეს. სადაზღვეო ინდუსტრია აცხადებს, რომ ბანკების მიერ სადაზღვეო კომპანიების ფლობა და მათი მომხმარებლებისათვის საკუთარი სადაზღვეო კომპანიების პროდუქტების შეთავაზება ბაზარზე თავისუფალი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას ზღუდავს. შესაბამისად ისინი ბაზრის რეგულირებას ითხოვენ. GPI Holding-ის კომუნიკაციების დირექტორი მაგალითად ამბობს, რომ არსებობს სხვადასხვა ინიციატივა, რომელიც ბაზარზე თავისუფალი არჩევანის შესაძლებლობას გააჩენს. ეს შეიძლება იყოს საკანონმდებლო ცვლილებები, სამთავრობო დადგენილება ან რეგულაცია, რომელსაც დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური გამოსცემს. ეროვნული ბანკის რეგულაციების შემდეგ ბოლო ორ თვეში საცხოვრებელი ფართების გაყიდვები 40-50%-ით არის შემცირებული. ამ განცხადებას BMG-სთან მენეჯმენტთა ასოციაციის ხელმძღვანელი აკეთებს, რომელიც ასოციაციის წევრი 200-ზე მეტი კომპანიის სტატისტიკურ მონაცემებს ეყრდნობა. ირაკლი როსტომაშვილი ამბობს, რომ საცხოვრებელი ფართების 60%-ზე მეტი იპოთეკური სესხების გზით იყიდებოდა. რეგულაციის ამოქმედების შემდეგ კი რეალიზაცია თითქმის განახევრებულია. შესაძლებელია თუ არა, რომ იპოთეკური სესხების
შიდა განმარტებამ ჩაანაცვლოს ამ კითხვაზე საპასუხოდ როსტომაშვილი ამბობს, რომ ის შიდა განმარტებების წინააღმდეგია. სახელმწიფოს არ ვთხოვთ იმ რისკებში შემოსვლას, რომლის კაპიტალშიც კონსორციუმი მონაწილეობს. ამის შესახებ ანატლიასიტის აღმასრულებელმა დირექტორმა ქეთი ბოჭორიშვილმა გადაცემაში Forbes-ის კვირის ეთერში ისაუბრა. მისი თქმით, ამ პროექტში 4 წამყვანი ფინანსური ინსტიტუტი აქტიურად არის ჩართული და მოლაპარაკებები თითქმის ბოლო ფაზაშია. მისივე განცხადებით, ბანკები ითხოვენ კონკრეტულად ტვირთბრუნვის გადაზიდვების რისკების დაზღვევას, რომელიც არ არის უპირობო სახელმწიფო გარანტია. ხაზგასასმელია, რომ ჩვენ სახელმწიფო არ ვთხოვთ იმ რისკებში შემოსვლას, რომლის კაპიტალშიც კონსორციუმი არის შესული. ეს არის მხოლოდ იმ ნაწილზე, რომელსაც ბანკების სესხი ახორციელებს, თუ პროექტს დარტყმა აქვს, ისევ მთავარ კაპიტალზე და კონსორციუმზე იქნება ყველანაირი შემოსავალი, შემდეგ სესხის დაფარვას მოხმარდება და თუ რამე დარჩა, რომელიც არის მიზერული, ეს არის, როცა სახელმწიფო დაზღვევა შეიძლება შემოვიდეს პროექტში, ამბობს ბოჭორიშვილი. ამ ინტერვიუმდე დღენახევრით ადრე იმ გარანტიებზე, რომელსაც საერთაშორისო ინსტიტუტები სახელმწიფოსგან ითხოვენ, BMG-მ პრემიერთან დასვა კითხვა. მამუკა ბახტაძე არ ფიქრობს, რომ ეს გარანტიები სახელმწიფოს ასაღებია. გარანტიის გაცემა ეს არის საკითხი, რომელსაც სჭირდება ძალიან სერიოზული ანალიზი. მე ჩემი უშუალო დამოკიდებულება გითხარით, რომ ჩვენ გქონდა კონკრეტული мотивация, რატომაც ჩავთვალეთ, რომ პროექტის რეალიზაცია კერძო სექტორის მეშვეობით იქნებოდა ეფექტური. და რა თქმა უნდა, დღემდე მიგვაჩნია, რომ ეს არის სწორი მოდელი. და ჩვენ გქონდა ორი ძლიერი არგუმენტი ამისთვის. პირველი, რომელიც დაგესახელეთ, და მეორე, რომ სწორედ კერძო კომპანიას და კერძო კომპანიებისგან შემდგარ კონსორციუმს უნდა უზრუნველყო ტვირთების მოზიდვა საქართველოში. ეხლა იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ასეთ მასშტაბურ ინვესტიციებს ვახორციელებთ, ხომ, ამ ინფრასტრუქტურაში გავაკეთეთ მიწების გამოსყიდვა, რომელიც ასევე საკმაოდ დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული. ვაძლევთ საპარტნიორო ფონდიდან კაპიტალში თანხას, რომ ყველას ჰქონდეს უფრო მეტი კომფორტის განცდა, რომ მონაწილეობა ძალიან დიდია სახელმწიფოს მხრიდან. ამას ის თუ დაემატება, რომ ის თავარი ბიზნეს რისკი, რომელიც უკავშირდება ტვირთების მოცულობას და ტრაფიკს, ესეც ბიუჯეტმა აიღოს თავის თავს, რომ ეს მე ვფიქრობ ძალიან სერიოზულ გააზრებას საჭიროებს და მე არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს არის ერთადერთი სწორი გზა. პარასკევს პრემიერმა რამდენიმე თემაზე ისაუბრა და ჟურნალისტების კითხვებსაც უპასუხა. მათ ნაწილს ელენე კვანჯილაშვილის ანალიტიკაში გაეცნობოდით კიდეც. კიდევ ერთი თემა, რაც საქმიანობის მაყურებლებისათვის მინდა გამოვყვა, ეს ჰიდროელექტროსადგურებს უკავშირდება. როგორც პრემიერი ამბობს, საქართველოში აუცილებლად გვჭირდება ახალი ჰიდროელექტროსადგურები, მაგრამ აუცილებლად ყოველთვის უნდა იყოს გათვალისწინებული ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები, რა თქმა უნდა, ზოგადად ფართო საზოგადოება დარწმუნებული უნდა იყოს, რომ ამით ჩვენ გამოუსწორებელ ზიანს არ ვაყენებთ ბუნებას. აღნიშნავს პრემიერ-მინისტრი ბახტაძე თემაზე მას შემდეგ საუბრობდა, რაც მას კითხეს, როგორია მისი ხედვა იმაზე, რომ მაჭახელაში ჰესის მშენებლობის შეჩერების თაობაზე პრემიერისადმი მიმართვას გიგმავენ და ამასთან რა პოლიტიკა ექნება ხელისუფლებას ჰესებთან დაკავშირებით. ბახტაძემ საპასუხოდ თქვა, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაზე კომენტარის გაკეთება გაუჭირდება, თუმცა ზოგადად მიდგომა არის იმგვარი, რომ საქართველოს აუცილებლად სჭირდება ახალი ჰიდროელექტროსადგურები. ნებისმიერ ეკონომიკისთვის განსაკუთრებით კრიტიკული არის ორი დარგი. ეს არის ტრანსპორტი და ენერგეტიკა. ტრანსპორტი და ენერგეტიკა თუ არ უსწრებს ეკონომიკის განვითარებას, ის ხდება მისთვის ძალიან დიდი ტვირთი და ხშირ შემთხვევაში ვიწრო ყელი. საქართველოს ჩვენ გვჭირდება ენერგეტიკაში ახალი დადგმული სიმძლავრეები. ეს არის კონკრეტული მოცემულობა. საქართველოში ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ახალი ჰიდროელექტროსადგურები, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს ყოველთვის გათვალისწინებული ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები და რა თქმა უნდა ზოგადად ფართო საზოგადოება უნდა იყოს დარწმუნებული, რომ ამით ჩვენ რაც გამოუსწორებელ ზიანს არ ვაყენებთ ბუნებას. სისხლის სამართლის კოდექსით დასჯადი ხდება პირის მიერ ფინანსური ან სხვა მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით საქართველოს მოქალაქის უცხო ქვეყანაში უკანონო დარჩენისათვის შესაბამისი პირობების შექმნა, ორგანიზება, ასევე უცხო ქვეყანაში თავშესაფრის მისაღებად საქართველოს მოქალაქეებისათვის უფლებების ან თავისუფლებების დარღვევის შესახებ მცდარი ინფორმაციის წარდგენის ხელისშეწყობა და ორგანიზება. უმრავლესობის წევრთა ინიციატივით პარლამენტში წარდგენილი არის სწორედ ამასთან დაკავშირებული სისხლის სამართლის კოდექსის შესატანით ცვლილებები.
რომელთა თანახმადაც ამ ქმედებისათვის სასჯელის სახით და ზომად გათვალისწინებულია თავისუფლების აღკვეთა ვადით 2-დან 4 წლამდე. დამამძიმებელ გარემოებებს რაც შეეხება ამ პროექტში დანაშაულის ჩადება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ არაერთ გზის 2 ან მეტი პირის მიმართ ყალბი დოკუმენტების გამოყენებით, რომლისთვისაც სასჯელის სახით და ზომად გათვალისწინებულია თავისუფლების აღკვეთა 3-დან 6 წლამდე ვადით არის განსაზღვრული. დამამძიმებელ გარემოებებს წარმოადგენს ასევე ქმედების ჩადენა ორგანიზებული ჯგუფის მიერ, რომელთათვისაც სასჯელის სახით და ზომად თავისუფლების აღკვეთა 4-დან 7 წლამდე ვადით იქნება განსაზღვრული. ამ თემაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით სტუმართან ერთად კიდევ ერთხელ დავბრუნდებით და ვისაუბრებთ. თავად კანონპროექტის ავტორი შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის განახლებული მონაცემებით კი 2018 წელს ქვეყანაში მსხვილფეხარ-ქოსანი პირუტყვის სულადობა ბოლო 5 წლის მინიმუმს აჩვენებს. საქსტატის თანახმად 2018 წლის მდგომარეობით ქვეყანაში 876.8 სული პირუტყვია დარეგისტრირებული. 2017 წელს კი ეს მაჩვენებელი იყო 909.7, 2016-ში კიდევ უფრო მეტი და 2015-ში 992.1, ხოლო 2014 წელს ქვეყანაში რეგისტრირებული მსხვილფეხა პირუტყვის სულადობამ 970 შეადგინა. შეერთებულ შტატებში მხოლოდ წარმოების სექტორში 2 წლის განმავლობაში 450.000 სამუშაო ადგილია შექმნილი. მიუხედავად ამისა, Fox Business-ი წერს, რომ ეს რაოდენობა ქვეყანისთვის საკმარისი არ არის. წარმოების სექტორი ახლა სერიოზულ აღმასვლას განიცდის, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ შესაფერისი კადრების მოძიება ჭირს, ამბობს წარმოებულთა ასოციაციის პრეზიდენტი ჯეი ტიმსონი. საკითხზე კომენტარი დონალდ ტრამპმაც გააკეთა და ბიზნესმენებთან საუბრისას ის ამბობს, რომ ქვეყანას მეტი უნარჩვევების მქონე ადამიანი სჭირდება. ვფიქრობ, რომ ამ კუთხით კარგად არ მუშაობთ, აღნიშნავს თეთრი სახლის ლიდერი. ერთ-ერთი კვლევითი ცენტრის თანახმად კი ქვეყანა მომავალი 10 წლის განმავლობაში 4.600.000 ადამიანს დაასაქმებს წარმოებაში, თუმცა 2.400.000 ვაკანსია მაინც დასაკმაყოფილებელი დარჩება. სოფლის უმსხვილესმა სახელმწიფო საპენსიო ფონდმა კი გასულ წელს საკუთარი აქტივების 6.1% დაკარგა. ეკონომისტი წერს, რომ წელი 2008 წლის შემდეგ ყველაზე უშედეგო აღმოჩნდა ფონდისთვის. საბოლოო ჯამში მისი აქტივები 1 ტრილიონიან ნიშნულს ჩამოსცდა, რა ზღვარსაც მან 2017 წელს მიაღწია. მისი ბარდნის ძირითადი მიზეზები მსოფლიოს საფონდო ბირჟების ინდექსების შემცირება იყო. ნორვეგიის საპენსიო ფონდი 1990 წელს არის შექმნილი და მსოფლიოს უმსხვილეს სუვერენულ ფონდს წარმოადგენს. Microsoft-ის დამფუძნებელმა Bill Gates-მა კი მეცნიერებს მნიშვნელოვანი ინოვაციების შექმნის თვალსაზრისით რამდენიმე მიმართულება და არჩევანი მისცა. საუბარია იმ უმნიშვნელოვანეს ინოვაციებზე, რომელიც თანამედროვე სამყაროში კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. Bill Gates-მა მნიშვნელოვანი ინფორმაცია Technology Reviews მისცა. საქმიანი დილის მაყურებლებისათვის კი მარიამ ადამიანმა თარგმნა და ერთ ძალიან მოკლე სიუჟეტსაც შემოგთავაზებს. Microsoft-ის დამფუძნებელმა Bill Gates-მა მეცნიერებს მნიშვნელოვანი გზავნილები დაუტოვა, რომელთა განხორციელების შედეგადაც ფაქტობრივად მთლიანად შეიცვლება მომავალი რიგ საკითხებთან დაკავშირებით. მათ შორის საუბარია რობოტების როლის ზრდაზე ჩვენს ცხოვრებაში, რომლებიც საბოლოოდ საოჯახო საქმეებს სრულფასოვნად შეითავსებენ და ჩვენს მაგივრად გააკეთებენ. ასევე საუბარია ხელოვნური ხორცის შექმნაზე ლაბორატორიებში, რომლის წარმოების პროცესიც დაწყებულია და მიღებული პროდუქტი ტექსტურით ძალიან გავს ბუნებრივ ხორცს, თუმცა დასახვეწია გემოვნური თვისებები. საიდუმლო რეცეპტი კი ასეთია: ბარდა, სოიო, ხორბალი, კარტოფილი და მცენარეული ზეთი, იმისთვის რომ როგორც გემოს, ასევე ტექსტურის თვალსაზრისით შეიქმნას ხორცის იმიტაცია. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ მსგავსი მეთოდით დამზადებული ხორცი მომავალში შესაძლოა გაცილებით მოთხოვნადი გახდეს, ვიდრე ნამდვილი, თუმცა დღეს მასალა დასახვეწია.
კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინოვაცია და Bill Gates-ის ინიციატივა ის არის კიბოს საწინააღმდეგო ინდივიდუალური წამლის შექმნა ყველა ადამიანისათვის, რომელიც მომენტალურად გაანადგურებს კიბოს უჯრედებს, რაც მთავარია ქიმიოთერაპიისგან განსხვავებით ის ჯანსაღ უჯრედებს დატოვებს უნებელს და მხოლოდ სიმსივნეზე მოახდენს რეაგირებას. დღეს ვაქცინა არსებობს, თუმცა დამუშავების პროცესშია და თუ კი მან ისე იმუშავა იმუნურ სისტემაში შეშვებით, როგორც დაგეგმილია, ეს გახდება ეფექტიანი საშუალება მრავალი სახის კიბოს საწინააღმდეგოდ და ეს იქნება გადატრიალება სამედიცინო სამყაროში. Bill Gates-ი კიდევ ერთ სამედიცინო თემას შეეხო და ეს არის ენდოსკოპია ზონდის გარეშე, გამარტივებულად ტაბლეტის სახით. ეს არის კაფსულა, რომლის გადაყლაპვაც საშუალებას იძლევა გამჭვირვალე გახდეს ნაწლავური სისტემა და ჩატარდეს ფართო ანალიზი ყოველგვარი ნარკოზის გარეშე, პატარა ასაკის შემთხვევაშიც კი. კაფსულა შეიცავს მინიმალურ მიკროსკოპებს და უფრო ეფექტიანია, ვიდრე ეს ზონდის შემთხვევაში იყო. Bill Gates-მა ასევე დატოვა ინიციატივა, რომლის მიხედვითაც სისხლის ანალიზის შედეგად შესაძლებელი იქნება წინასწარი პროგნოზი ნაადრევი მშობიარობის შესახებ. მეცნიერების აზრით, სისხლის ანალიზის ტექნოლოგია სწრაფი, მარტივი და უსაფრთხოა. ასევე რაც მთავარია, ნაადრევი მშობიარობის ყველა რისკ ფაქტორი წინასწარ იქნება დაგეგმილი და გაანალიზებული. სისხლის ანალიზის საბოლოო ღირებულება კი სავარაუდოდ $10 იქნება. გარდა ჩამოთვლილისა, Bill Gates-მა კიდევ ბევრი მიმართულებითი დატოვა ჩანაწერები. უმრავლესობა ჯერ კიდევ დამუშავების პროცესშია და უახლოეს მომავალში ბევრ სიახლესა და ინოვაციას იხილავს ბაზარი, რომელიც რეალურად Bill Gates-ის შექმნილია. Hi, I'm Bill Gates, and these are moments from my life. Bill Gates ალბათ დაეჯერება. ძალიან საინტერესოა ქართულ სტარტაპზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც სულ ახლახანს გამოჩნდა ქართულ ბაზარზე და რომელმაც შექმნა ავტომობილის სიჩქარის შემზღუდავი ჭკვიანი მოწყობილობა. TTM გრუპი არის ქართული სტარტაპი, რომელიც ავტომობილის სიჩქარის ზონაში დაშვებული მაქსიმალური სიჩქარის მიხედვით ავტომატურად შეზღუდავს. მოწყობილობა GPS სისტემასთან ურთიერთკავშირით მუშაობს და წყალს არ აძლევს სიჩქარის გადაჭარბების შესაძლებლობას. სტარტაპის შესახებ უფრო მეტ ინფორმაციას ახლა წინა სიუჟეტის ავტორი სტუმრებთან ერთად გაგვიზიარებს. მარია ბადამი უკვე სტუდიაში გვერდება. მარიამ დილოშტების ანა ვიდრე უშუალოდ სტუმრებთან ერთად განვაგრძობ საუბარს, გეტყვით რომ კომპანიამ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ ჩატარებულ საგრანტო კონკურსში 100,000 ლარიანი დაფინანსება მოიპოვა, რომელიც პროდუქტის ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობის მოყვანაში დაიხარჯება. რის შედეგადაც ქართული სტარტაპი გლობალურ ბაზარზე უკვე შეთანხმებულ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად შევა. რატომ არის მნიშვნელოვანი აღნიშნული პროდუქტის სახელმწიფო დონეზე და როგორია დამფუძნებლებისა და იდეის ავტორების სამომავლო გეგმები? თემაზე TTM ჯგუფის იდეის ავტორი ვახო იეშვილი და სააქსელერაციო პროგრამის მენეჯერი გიორგი ხაჩიძე გვერდებიან პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა ბიჭებო, მადლობა დილდა რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში დავიწყოთ, ჩვენ ეტაპობრივად მოგყვებით ჯერ იყო და დაფუძნებული არ იყო რომ გავაშუქოთ, შემდეგ უკვე იდეა განახორციელეთ და სიუჟეტი გადავიღეთ. ახლა უკვე სტარტაპიდან გადადიხართ მეწარმეობაში და კვლავ ჩვენთან ერთად ხართ. თუმცა ვინც არჩის ჯერ კიდევ მოყვეთ, რას გულისხმობს ეს სტარტაპი და რატომ არის მნიშვნელოვანი? მოგესალმებით. ზოგადად ავტოსაგზაო შემთხვევები, რომ ძალიან დიდი პრობლემაა არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში, ყველასთვის ცნობილია. ჩვენი პროდუქტი პირდაპირ ამ მიმართულებით არის შექმნილი, რომ შევამციროთ ავტოსაგზაო შემთხვევების რიცხვი და თუნდაც ამ ავტოსაგზაო შემთხვევების დროს შევამციროთ მატერიალური ზარალი, რაც თქვათ მას თანსდევს. ჩვენი პროდუქტი ამ ეტაპზე უკვე მზად არის, სრულად ფუნქციური არის. ახლა გავდივართ GPS პლატფორმაზე ინტეგრაციის პროცესს, ასე ვთქვათ, და ძალიან ბევრ ბენეფიტს აძლევს კერძო სექტორსაც, ბიზნესაც, სახელმწიფოსაც. ანუ ვზრდით ტრანსპორტირების უსაფრთხოებას. ყველაზე დიდი რაც არის ის, რომ ანუ ამ პროდუქტის გამოყენების შემთხვევაში საბოლოო მომხმარებელი იღებს უფრო უსაფრთხო ტრანსპორტს. იმის გარდა, რომ თქვა ხდება საწვავის ეკონომია და კიდევ რამოდენიმე ესეთი ბენეფიტი, ყველაზე მთავარი არის ის, რომ ზრდის უსაფრთხოებას. როგორ მუშაობს ეს სისტემა? უფრო კონკრეტულად რომ მოგვიყვეთ, რა სიჩქარეზე აღარ უშვებს უკვე მძღოლს? ამ მომენტისათვის როგორ ყველა გზას აქვს თავისი ტექნიკური მონაცემები. ანუ თქვა ავტომაგისტრალს აქვს რაღაც კონკრეტული სიჩქარე განსაზღვრული, შიდა საქალაქო გზას ასე შემდეგ. ამ მომენტისათვის მუშაობს ამ ინფორმაციების
მიხედვით, ანუ გზაზე რაც არის მისი ტექნიკური მაქსიმალური სიჩქარე, იმის იქით არ უშვებს. ახლა ხდება საგზაო ნიშნების ინტეგრირება რუკაზე და შემდეგ უკვე კონკრეტულად საგზაო ნიშნის მიხედვით შეზღუდავს მაქსიმალურ სიჩქარეს. და ანუ ეს რაღაც უნდა განახლებადი პროცესი, იმიტომ რომ საგზაო ნიშნები იცვლება ამ შემდეგ და ამისათვის ცოტა უფრო გარდა იმისა, რომ ავტოსაგზაო შემთხვევებს ავიცილებს თავიდან კიდევ რატომ არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, სახელმწიფოსთვის, მოსახლეობისთვის? ერთი ის არის, რომ ხდება ხშირად, რომ სიჩქარის გადაჭარბების გამო ჯარიმები ძალიან ხშირია და ამისგან გაზღვევს, რომ არ მიიღებს ჯარიმას. მე ის რომ მთელი ამ ხიბლი ამ მოწყობილობას არის ის, რომ ყოველთვის ავტომანქანის მართვა არის მხოლოდ და მხოლოდ ცხოვლის ხელში, ასე ვთქვათ, და ცხოვლის ხასიათზე, განწყობაზე, მის უნარებზეა დამოკიდებული და ეს სიჩქარის გადაჭარბების ყველაზე ხშირად ამიტომ ხდება, რომ კონკრეტულად ცხოვლის სურვილის გამო ხდება ეს. და ამ პროცესიდან ცხოვლს ვართმევთ, ასე ვთქვათ, ამის საშუალებას, რომ არ გადააჭარბოს. რამდენად შეიძლება რომ იყოს რისკი შეზღუდული სიჩქარე, აი მაგალითად თუ გრძელ გზაზე გავითვალისწინებთ იმ საგზაო მოძრაობის წესებს, რომელთაც დასაშვებია ხშირ შემთხვევაში, მათ შორის ტერმინოლოგია რო ვიხმაროთ, გასწრება წინმიმალი ავტომობილისათვის და საავარიო სიტუაციიდან გამოსავალი ზოგჯერ კიდევ უფრო სიჩქარის მომატება არის იმისათვის, რომ არ მოხდეს შეჯახება. აი ამ შემთხვევაში ნამდვილად მარტივი არის, რომ მაქსიმალური სიჩქარე თუ გრძელ გზაზე მეტის თქვა წყოლი და იცის რომ შესაძლოა ასეთი რეალობის წინაშე დადგეს იყოს ჩახსნილი ან რაღაცა ზედაზღვარი გაიზარდოს. რამდენად მარტივი იქნება ამის გადაწყობა და რამდენად არის უსაფრთხო სიჩქარის მაქსიმალური ზღვარის დადგენა, მაგალითად 80 კმ/სთ სიჩქარეს. იმის მიუხედავად, რომ ამ მოწყობილობას ტესტავთ დაახლოებით 5 თვეა აქტიურად და არასოდეს არ დამდგარა ისეთი მომენტი, რომ თქვათ ამას რაიმე რისკი შეექმნას, ხშირად არის ზუსტად ანალოგიური კითხვა და ამიტომ ჩვენ მოწყობილობას დამატებითი კონფიგურაციები აქვს, ასე ვთქვათ. ანუ 3 კონფიგურაცია აქვს და ითვალისწინებს იმას, რომ ერთ-ერთი კონფიგურაცია, რომ თუ აქსელერაციის პედალს ბოლომდე ორჯერ დააჭერთ ფეხს, პლუს 20 კმ/სთ საჩქარების საშუალებაც გაძლევთ. და ამ დროს ხმოვანი სიგნალი არის უბრალოდ იმისთვის, რომ გეუბნებათ, რომ აჭარბებთ სიჩქარეს რა. სწორედ იმიტომ, რომ თავიდან აიცილო, თქვა რაღაც არის მომენტი, უბრალოდ მანქანას გასვა. თუმცა არც ერთხელ, როდესაც მიდიხართ ლიმიტის ზონაში და მიდიხართ ამ ლიმიტის ფარგლებში, არ დგება იმის აუცილებლობა, რომ ამ ლიმიტს გადააჭარბოთ. თუ 80-იან ზონაში ვართ და ავტომობილს ვეწევით, ესე იგი 80-ზე ნაკლებით მიდის და ჩვეულებრივად შეგვიძლია გავასწროთ და თუ 80-ზე 1 კმ/სთ ჩქარა მიდის, უბრალოდ ვერ ეწევით და დამთავრდა. მაგრამ მაინც გიგი, რა ეტაპზე სტარტაპ კომპანია უკვე დღეს, მოიგეთ 100,000 ლარის ოდენობის გრანტი და ფიქრობთ, რომ ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოიყვეთ. რას გულისხმობს ეს და როგორ აპირებთ მის განვითარებას? დღესდღეობით TTM ჯგუფი, რომელიც მართლა ძალიან მნიშვნელოვან გლობალურ პრობლემას ჭრის, ჩვენი სააქსელერაციო პროგრამის შემდეგ, რომელიც 3 თვის განმავლობაში გრძელდებოდა და არაერთი ტრენინგი ჩაუტარდათ მათ და მენტორშიპი, ასე ვთქვათ, მათ შორის სილიკონის ველის ექსპერტების მხრიდან, რომლებიც მუშაობენ Google-ში, Facebook-ში, Microsoft-ში და არიან ასევე პოტენციური ინვესტორები. ამ პროცესების შემდეგ უკვე გავიდა 1 წელი და ის 100,000 ლარი, რომელიც ამ სტარტაპმა მოიპოვა, ასე ვთქვათ, სტარტაპ საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს კონკურსში, დაიხმარებათ იმაში, რომ გავიდნენ ევროპულ ბაზარზე, დაიწყონ უკვე ოპერირება, ყავთ უკვე პარტნიორი კომპანიები, რომლებიც ელოდებიან ამ პროდუქტის გამოჩენას ბაზარზე და მიწოდებას იმისათვის, რომ უკვე დაიწყონ ამ ყველაფრის გაყიდვა და ჩვენ ვჯერა, ასე ვთქვათ, რომ რამდენიმე წელში TTM იქნება ერთ-ერთი ქართული სტარტაპი, რომელიც ძალიან დიდ გლობალურ პრობლემას გადაჭრის, რომელიც დაკავშირებულია ავტოსაგზაო უსაფრთხოებასთან. თუ გლობალურ მასშტაბზე ვსაუბრობთ, აი როგორ აპირებთ საერთაშორისო მარკეტზე გასვლას, რომელი ქვეყნით იწყებთ გასვლას და გაჭრას გზების უკვე საქართველოსთან საზღვარგარეთ? პირველი რა თქმა უნდა ქართულ ბაზარზე შევდივართ და შემდეგ უკვე პროცესი როგორ არის, ჩვენი ასე ვთქვათ, უშუალო კლიენტები, ვინც არიან GPS ტრეკინგ კომპანიები, უკვე ოპერირებენ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში და ჩვენი პროდუქტი უნდა გაიყიდოს მათი სავაჭრო გზებით, ასე ვთქვათ და რაღაცა ერთი კონკრეტული ლოკაცია არ აქვს, რა ვიწყებთ ევროპიდან, ძირითადად ევროპის ბაზარზე ოპერირებენ და მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეიძლება ამ პროდუქტის გამოყენება, იმიტომ რომ რაღაცა გეოგრაფიული საზღვრები არ აქვს. როდესაც საქართველოში რამდენად იქნება მოთხოვნადი, როგორ ფიქრობთ, რას ელოდებით? საზოგადოებრივი ტრანსპორტი, კერძო კომერციული ავტოპარკები,
ტაქსები, ავტოგაქირავების კომპანიები, სადაზღვევო კომპანიები, აი ყველაზე მეტად ჭირდებათ მათ, იმიტომ რომ ძალიან შეამცირებენ რისკებს, რაც ზოგადად ავტოსექტორ შემთხვევებს უკავშირდება. მით უმეტეს სადაზღვევო კომპანიებისთვის არის საშუალება იმისი, რომ გააიაფონ სერვისი, უფრო გაუმჯობესებული სერვისი შეცდავენ კლიენტებს და თქვენ უკვე როგორც უკვე შემდგარი სტარტაპერი და რომელიც უკვე მეწარმეობაში გადადის, აუცილებლად უნდა გითხოთ, როგორ აფასებთ საქართველოში სტარტაპ ეკოსისტემას, რამდენად არის კარგი საშუალება საქართველოს იმისთვის, რომ ბიზნესი დაიწყოთ და შემდეგ უკვე განავითაროთ, რამდენად გიწყობენ აქ და რამდენად არის მარტივი? ბოდიში სტარტაპერობა მარტივი არ არის, მაგრამ ძალიან ბევრი ხელშემწყობი პროექტი ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდანაც და კერძო თუნდაც აი სტარტაპ ფაქტორი რო ვახსენოთ, ანუ გაცილებით უკეთესი მდგომარეობაა, ვიდრე იყო თქვა 2-3 წელს წინ, როდესაც ჩემი მეგობრები იყვნენ თავიდან ჩართულები რაღაც სხვა სტარტაპ. რა თავი ბარიერები და პრობლემები იკვეთება განვითარების გზაზე? საბოლოო ჯამში ალბათ მაინც ინვესტიციის მოზიდვა არის ძალიან რთული და თავარი ინვესტორი მაინც საბოლოო ჯამში გამოდის სახელმწიფო, რაც არ არის სწორი, თავარი ინვესტორები უნდა, ანუ ინვესტიცია უნდა მოდიოდეს კერძო სექტორიდან. კი ბატონო. ინვესტიციის მოზიდება არის. და ეს ერთადერთი პრობლემა, რაც ქართულ ბაზარზეა. ნუ ჩვენ შემთხვევაში, რადგან ტექნოლოგიური სტარტაპი ვართ, ტექნოლოგიის განვითარება ძალიან რთულია, იმიტომ რომ არ არის შესაბამისი დონის ტექნოლოგიის დეველოპერული კომპანიები არ არის და ამ მომენტში ჩვენ ამ საბოლოო პროდუქტს საქართველოში ვერ ვქმნით, უფრო ალბათ ბელარუსიას უმიზნებთ, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერები არიან დეველოპმენტის მიმართულებით და ესეც არის რა. საჭირო საბოლოო პროდუქტის მისაღებად. მარტივი ტექნიკური დეტალები არის, ანუ ამ მომენტისათვის GPS ტრეკერსა და ჩვენ მოწყობილობას შორის კომუნიკაცია ხდება ციფრული კომუნიკაციის სპორტის მეშვეობით და უნდა გადავიდეთ RS კომუნიკაციის სპორტებზე და ამასთან ერთად არის რამოდენიმე ესეთი ლიცენზია ასაღები, რომელიც აუცილებელია, რომ ელექტრონული მოწყობილობა, რომელიც ევროპის ბაზარზე შედის, უნდა აკმაყოფილებდეს ამ მოთხოვნებს და ეს ლიცენზიები არის აუცილებელი, რომ ავიღოთ. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. ვახოიაშვილი, TTM ჯგუფის იდეის ავტორი და გიორგი ხაჩიძე სააქსელერაციო პროგრამის მენეჯერი იყვნენ ჩვენთან ერთად და შეგახსენებთ, რომ ქართული ბაზარი ძალიან საინტერესო სტარტაპ კომპანიას იხილავს ძალიან მალე, რომელიც შეამცირებს ბაზარზე საგზაო შემთხვევებს, ავტოსაგზაო შემთხვევებს და ჩვენივე უსაფრთხოებისთვის იქნება მომართული. ჩვენი საუბარი ამით დასრულებულია, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. არა
ინტელექტის ოკუპაცია საავტორო უფლებების დაცვის ასოციაცია ახალ კამპანიას რუსული საფრთხის წინააღმდეგ სწორედ ამ მოწოდებით იწყებს. ბექა ბაციკაძისთან ერთად დილის საქმიანი დილის ეთერში ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ. შემოგვიერთდა გიგა კოპალაძე, საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელი და პირველი კითხვა მასთან ასეთი მექნება. მოგესალმებით გიგა პირველ რიგში. ვის წინააღმდეგ რა კამპანიაზეა საუბარი, რატომ გახდა დღეს აქტუალური და რას მოიცავს, რა ფორმით აპირებთ, რომ საავტორო უფლებების დაცვის მიმართულებით რუსული, თქვათ ამ შემთხვევაში აგრესია გარკვეულწილად იყოს საზოგადოებისათვის ინფორმაცია მიწოდებული, რომ ეს არის კანონდარღვევა, ამას ჩვენ თავი უნდა ავარიდოთ. მოკლედ მოვყვები ისტორიას ამ ასე ვთქვათ საფრთხის თუ აგრესიის შესახებ 2000 ჩვენ როგორც მოგეხსენებათ ვართ ერთ-ერთი ორგანიზაცია და ასეთი ორგანიზაცია არის მსოფლიოში ყველგან, ყველა ქვეყანაში და ყველა ამ ორგანიზაციას ჩვენ გვაერთიანებს ერთი კონკრეტული ქოლგა ორგანიზაცია, სიზაკი, რომელშიც ყველა ვართ 229 ორგანიზაცია გაერთიანებული მსოფლიოს მასშტაბით. 2017 წელს რუსეთის ჩვენი ტიპის ორგანიზაციამ შექმნა ევრაზიული კავშირი, აი ამ მსოფლიო ორგანიზაციის საპირწონედ და კონკურენტად და მაისშინვე დაიწყო ჩვენთან მოლაპარაკება ამ კავშირში, ამ ევრაზიულ კავშირში გაერთიანების თუ გაწევრიანების მიზნით. დაახლოებით 5 შეხვედრა გაიმართა, მათ შორის საქართველოში იყვნენ ჩამოსულები. ბუნებრივია ჩვენ უარი განვაცხადეთ ევრაზიულ კავშირში გაერთიანებაზე, რადგან მიმართულება აბსოლუტურად სხვა კუთხით გვაქვს აღებული, ასოცირების ხელშეკრულება აქვს საქართველოს გაფორმებული ევროკავშირთან და ასე შემდეგ. უარის მიღების შემდეგ და ეს ხდება დაახლოებით 1 თვის უკან, მიმართა რუსეთმა შემოვლით გზას, ასე ვთქვათ, და მოიფიქრა გზა, რომ დაასუსტოს ჩვენი ორგანიზაცია და ჩვენი ორგანიზაციის დისკრედიტაციის და რაღაცა ტყუილი დაპირებების გაცემის გზით ჩვენს რიგებში, სადაც ჩვენთან 2000-მდე წევრია ამ მომენტისთვის გაერთიანებული ადგილობრივი წევრი, შეიტანოს დისონანსი და შექმნას, ასე ვთქვათ, ალტერნატიული ორგანიზაცია, რომელიც თითქოს უკეთ დაიცავს ავტორთა უფლებს. რუსეთი არის დაფუძნებელი საქართველოში. ინიციატორი არის რუსეთის ჩვენი ტიპის ორგანიზაცია, რომელმაც მოძებნა რუსეთის მიმართ სენტიმენტალურად განწყობილი რამდენიმე ქართველი მომღერალი და მათი მეშვეობით აპირებს, რომ დააფუძნოს რაღაც ორგანიზაცია, რომელიც თითქოს უნდა იყოს ჩვენი ალტერნატივა. აქ ვაწყდებით ზუსტად იმ პრობლემას, რომელიც საკანონმდებლო შეზღუდვაა. კანონმდებლობით არის კაფიოდ დადგენილი კრიტერიუმები, რა შემთხვევაში შეიძლება ჰქონდეს ორგანიზაციას კოლექტიური მართვის სტატუსი, ანუ რაც გვაქვს ჩვენ. ეს არის პირველი კრიტერიუმი არის ის, რომ ასეთ ორგანიზაციას უნდა ჰქონდეს საერთაშორისო ორგანიზაციათაგან უმრავლესობასთან გაფორმებული ურთიერთწარმომადგენლობის ხელშეკრულება და როგორც გითხარით 229 ორგანიზაცია და შესაბამისად 120 ორგანიზაციასთან უნდა ჰქონდეს. ჩვენ უკვე ასეთი ხელშეკრულება გვაქვს 202 ორგანიზაციასთან, შესაბამისად თეორიულადაც კი წარმოუდგენელია, რომ ამ ორგანიზაციამ მათთან გააფორმოს კონტრაქტი, რადგან ყველა ეს ხელშეკრულება ითვალისწინებს, რომ მხოლოდ ჩვენთან უნდა ჰქონდეთ და თუ ჩვენთან არ გაწყვეტენ, არ შეუძლიათ გააფორმოს. ახლა რა პროცესები მიმდინარეობს? მეორე კრიტერიუმსაც ვიტყვი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არის ის, რომ ასევე კანონით კაფიოდ არის განსაზღვრული, რომ შესაძლებელია სფეროში შეიქმნას მხოლოდ ერთი ორგანიზაცია. შესაბამისად მუსიკაზე არის საუბარი აქვს, მუსიკაზე თუ ვილაპარაკებთ, მუსიკაში ასეთ ორგანიზაცია უკვე არსებობს ჩვენი ორგანიზაცია. ანუ საკანონმდებლო იურიდიული ნონსენსია და შესაბამისად ამ ორგანიზაციას ვერ ექნება უფლებამოსილება იმისა, რომ იგივე რა შეხედათ საფრთხეს? საფრთხე არის შემდეგი, რომ პირველი რუსეთს სურს, რომ ჩვენი სისტემა, რომელიც საკმაოდ პოზიტიურად ვითარდება საავტორო უფლებების დაცვის ფაქტია, ჩვენი შეხვედრების პარალელურად ბევრ საინტერესო ძალიან ისეთი კაფიო სხვაობაა რამდენიმე წლის უკან არსებულ მდგომარეობასა და დღევანდელ მდგომარეობას შორის. რუსეთს სურს, რომ ანალოგიურად როგორც ეს გააკეთა უკრაინაში, ზუსტად იგივე სცენარით მოქმედებს. 2013 წელს მაგალითად უკრაინა იყო ლიდერი რეგიონში და რუსეთმა ზუსტად ასევე საკანონმდებლო ცვლილებების დონეზე შეიტანა ეს კანონში ცვლილება და დააფუძნა ჯერ 2, შემდეგ 19 ორგანიზაცია და 19 ორგანიზაცია, რომელიც დღესაც კონტროლდება რუსეთის მიერ, მათ ხელოვნურად გააიაფეს ტარიფები, დააგდეს ჰონორარი და 10 ჯერ შემცირდა
მჭირდა ჰონორარის ოდენობა ავტორებს, რომელიც მისდევთ. უკრაინა, რომელიც იყო ლიდერი 2013 წელს, დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ჩამორჩენილი. 2015 წლიდან ჩვენ გავხდით ლიდერები პოსტსაბჭოთა სივრცეზე და 2015 წლიდან დღემდე ჩვენ ვინარჩუნებთ ლიდერობას. რამ შეუწყო ხელი იმას, რომ უკრაინაში ასეთი რეალობა გადავა? იქ არ იყო საკანონმდებლო თქვა იყო საკანონმდებლო მექანიზმი, თუმცა მე უკრაინელებთან მქონდა ამაზე ვრცელი საუბარი და როგორც მათგან ვიცი და დოკუმენტარულად დადასტურებულად ყველაფერი გამომიგზავნეს, რუსეთმა ლობი გააკეთა და კანონში შეიტანა ცვლილება, ანუ კანონმა დაუშვა ეს შესაძლებლობა, რომ შექმნილიყო მსგავსი ტიპის ორგანიზაცია. ამ ჯერჯერობით ეს საფრთხე ჩვენთან არ არის, ხო? ჯერჯერობით ეს საფრთხე ჩვენთან არ არის, თუმცა დღესდღეობით უკრაინაში პირიქით ხდება, ანუ უკრაინა დღეს უკვე ცდილობს, რომ ისევ დააბრუნოს ეს კრიტერიუმი და ისევ შეზღუდოს ეს ორგანიზაციები ოპერირებისთვის და აღადგინოს ის მდგომარეობა, რომელიც ჰქონდა 2013 წელს. სხვადასხვა ქართველი ექსპერტები ეხმარებიან მათ ამ პროცესში. პროცესი ახლა თვითონ რა პროცესი მიმდინარეობს? ეს პროცესი მიმდინარეობს ის რომ აი დისკრეტაცია მიდის და მიდის რომ რამდენიმე ადამიანი შემოიკრიბეს ამ ადამიანებმა, როგორც გითხარით, დასაყრდენად მოძებნეს რამდენიმე ადამიანი და ეს ადამიანები ჯერჯერობით ხვდებიან და უკავშირდებიან ჩვენ არსებულ წევრებს და მათ ესე იგი ასე ვთქვათ დეზინფორმაციას ავრცელებენ, რომ თითქოს ჩვენ არ მუშაობთ, კარგად ისინი უკეთ შეძლებენ თან არც მალავენ რომ ეს რუსეთის პროექტია, პირდაპირ ამბობენ რუსეთი უკეთ შეძლებს ამას, რადგან უფრო ძლიერია, უფრო კარგი მექანიზმები აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე საბედნიეროდ მინდა ვთქვა, რომ უმრავლესი წევრებისა, ვისთანაც მოხდა დაკავშირება, უარით შეხვდა ამ ინიციატივას და ჩვენ მიზანი რა არის? პირველი მიზანი არის ის, რომ ყველა იმ ადამიანამდე, ვისაც შეიძლება ეს შეეხოს და მე ვთქვი, რომ ეს დაახლოებით 2000 ადამიანია, მივიტანოს სწორი ინფორმაცია, ანუ რეალური ინფორმაცია, რასთან გვაქვს საქმე და ის რაც დეზინფორმაცია ვრცელდება, უბრალოდ არ მოხდეს ამის ამ კონკრეტული ადრესატების გარდა რეალურად ჩვენ კიდევ ბევრს უნდა გავაგებინოთ ალბათ, რომ ასეთი მცდელობაც არსებობს რუსეთის სწორედ ამიტომ დავიწყეთ ეს კამპანია, რომ ამით გვინდა შევაკავოთ ეს საფრთხე და ერთი რომ მივიტანოთ ყველა ამ ხელოვანამდე ეს ინფორმაცია, მაგრამ მეორე რა თქმა უნდა საზოგადოებაც უნდა იყოს აქ ასე ვთქვათ, ხო ინფორმირებული და მოწოდების სიმაღლეზე, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი რუსული პროექტი, რომელიც თან უკვე არსებობს მაგალითი რამდენიმე წლის უკან, რომელიც უკვე გაკეთდა უკრაინაში და წარმატებით სამწუხაროდ რუსეთმა ეს გააკეთა და იგივეს აპირებს ახლა აქაც. საერთაშორისო ორგანიზაციებს ბოდიში, ანა აქვს თუ არა ეს დისკუსია რა? ჩვენ ჩავაყენეთ საქმის კურსში საერთაშორისო ორგანიზაცია, ჩვენი მსოფლიო ორგანიზაცია და ის მივიღეთ მათგან ასე ვთქვათ დაპირება, რომ ისინი მათ ხელთ არსებულ ყველა ბერკეტს გამოიყენებენ იმისთვის, რომ ეს რუსული ასე ვთქვათ შემოტევა შეაკავონ, თუმცა აქ მაინც მე ვფიქრობ, რომ თავარი ძალა და თავარი ჩვენი საბრძოლო იარაღი არის ერთიანობა. ჩვენი ერთიანობა, რომ ჩვენ დავხვდეთ ამ ეხა ფულით და მატერიალური რესურსებით რუსეთს ბუნებრივად ვერ ვაჯობებთ, უნდა ვაჯობოთ ერთადერთი რამით, ეს არის ჭკუა. უნდა ვაჯობოთ ჭკუით, უნდა ვიყოთ უფრო ჭკვიანები, ვიდრე ისინი არიან. თქვენ ახსენეთ ექსკლუზიურობა, რომელიც ამ შემთხვევაში თქვენ კომპანიას აქვს და კანონმდებლობით ეს გარანტირებულია იმ ხელშეკრულებითაც, რომელიც ორ პარტნიორთან არსებობს. რამდენად არის ეს ექსკლუზიურობა გამართლებული? მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს არ არის დიდი ბაზარი, მათ შორის ქართული შემსრულებლებისათვის, სხვა ქვეყნების ნაწილში თუ ეს სწორედ ასეთი ტიპის ქვეყნების ასეთი ტიპის არის, ამავე კანონმდებლობით არის გარანტირებული, რომ ჩვენი ტიპის ორგანიზაციებზე არ ვრცელდება ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა და მარტივია ჩვენი ტიპის ბაზრებში, აი მაგალითად ბალტიისპირეთის ქვეყნებში და ასეთი ტიპის ქვეყნებში უმრავლეს ქვეყანაში არის მხოლოდ ერთი ასეთი ორგანიზაცია და ეს განპირობებულია მარტივი მიზეზით, რომ რამდენიმე ასეთი ორგანიზაციის არსებობა იწვევს ხელოვნურად დემპინგს, ანუ ხელოვნურად ფასების შემცირებას, რაც საბოლოო ჯამში აზარალებს ავტორს და ავტორს, რომელიც თვითონ ადგენს ფასს, რა ფასად გააკეთოს საკუთარი ნაწარმოების რეალიზაცია, ბევრი ასეთი ორგანიზაციის შემთხვევაში ის მოკლებულია შესაძლებლობას, რომ ასეთი ფასი დაადგინოს და ხელოვნური პროცესები მიდის. ეს არაერთი მაგალითი იყო. ერთი მაგალითი უკვე იყო უკრაინაში, რაც გითხარით, იყო მაგალითი მოლდოვაში, მსგავსი, რაც ასევე დასრულდა იმით, რომ ავტორი საბოლოო ჯამში დაზარალდნენ ავტორები და ბუნებრივია, რომ რეკომენდაციაც კი არსებობს აი ამ ჩვენი მსოფლიო ორგანიზაციის, რომ საქართველოში არ არის რეკომენდირებული შეიქმნას მსგავსი ტიპის მეორე, მესამე ან ასე შემდეგ ორგანიზაცია, რადგან ეს საბოლოო ჯამში გააუარესებს ავტორ უფლებებში მდგომარეობას. რა მდგომარეობა მან რო ახსნათ, რა დაახლოებით რა მოცულობაზე საუბრობთ ახების, როგორ მუშაობს მე გეტყვით სტატისტიკას, დაახლოებით 12-13 წლის განმავლობაში
განმავლობაში 99 წლიდან ვიდრე 2012 წლამდე ჩვენი ორგანიზაცია აგროვებდა ყოველწლიურად საშუალოდ 250,000 ლარს. უკვე 2018 წელს, მხოლოდ 2018 წელს ჩვენ შევძელით და შევაგროვეთ 5,100,000 ლარამდე. დაახლოებით 20 ჯერ არის გაზრდილი ჰონორარის ოდენობა და შეგროვებული და გადახდილი ჰონორარის ოდენობა, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია აგროვებს. მაგალითად, მთელი აი ამ 12 წლის განმავლობაში დაახლოებით 80 წევრი იღებდა ხოლმე 82 წევრი იღებდა საშუალოდ წელიწადში ჰონორარს. ჩვენ უკვე 2018 წელს 850 წევრზე მეტს მივეცით აი ეს ჰონორარი, რომელიც შევაგროვეთ. მაქსიმალურად ერთი ადამიანზე ან ერთ ჯგუფზე ან ერთ თქვათ მას ავტორზე გაცემული ეს დამოკიდებულია იმაზე, როგორი პოპულარობა აი 2018 წელს ვინ იყო პოპულარული? არა მაქვს ამის თქმის უფლება, რადგან ეს პერსონალური ინფორმაცია მათი ნებართვის გარეშე ვერ მოვიხერხებ. მხოლოდ ქართულ ავტორებზია ჩვენ სხვა ავტორებსაც ბუნებრივია ურიცხვად 5 მილიონი შედის შედის ეს არის მთლიანი ჰონორარი და პროპორცია არის დაახლოებით 35-40 65-60 ანუ უცხო საზოგადოების სასარგებლოდ, იმიტომ რომ არ შეიძლება მთელი მსოფლიოს რეპერტუარს აღემატებოდეს რომელიმე ცალკეული ქვეყნის შიდა რეპერტუარი. თქვენ იმისაც რომ ამ შედეგისათვის მიგეღწიათ წლების განმავლობაში ბევრი სასამართლო დავა გქონდათ. ამ სტატისტიკასაც თუ აწარმოებთ, თქვათ დაწყებული სასამართლო დავების ოდენობა ან მიმდინარე სასამართლო დავების ოდენობა, რა თქვათ ტენდენციას აქვს? 2018-ში ჩვენ გქონდა თვალწინები 55 სასამართლო დავა, თუმცა მიმდინარე თუ დაწყებული 2018-ში რაც დავიწყეთ 2017-ში უფრო მეტი 103 თუ 107 სასამართლო დავა იყო, თუმცა ეს სასამართლო დავების კლების ტენდენციაა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე, რომ მოსარგებლები არიან ინფორმირებულები და მათ იციან, რომ კანონის მოთხოვნა არის შესაძლებელი, ისინი იყენებენ ნაწარმოებებს, იყენებენ საავტორო უფლებით დაცულ პროდუქტს და შესაბამისად უნდა გადაიხადონ ლიცენზიით დაცულ. პირველ ეტაპზე ასე საუბარი იყო ტარიფთან დაკავშირებულ მინიმალურ გადასახადზე, ანუ რაც თავიდან თუნდაც იგივე ჩვევის კულტურის და ასე შემდეგ იმისთვის გჭირდებოდა, რომ რაღაცა გვესწავლო, რომ რა საჭიროა ვცეთ პატივი სხვის ინტელექტუალურ საკუთრებას, როცა ყველაფერი ბრაკონიანული მეთოდებით ფაქტობრივად ვცედებდა. ამის გადახედვა და ამ ტარიფის დადგენა დღეს რა პრინციპით ხდება? აი 2012 წელს, როდესაც რეფორმა დაიწყო ამ ორგანიზაციაში, აღმოაჩინეთ, რომ ძირითადი პრობლემა, ორი პრობლემა იყო. ერთი პრობლემა იყო ის, რომ არ იყო მოსარგებლე ინფორმირებული, უბრალოდ მან არ იცოდა, რომ უნდა გადაეხადა და ამიტომ არ იხდიდა და მეორე მთავარი პრობლემა იყო ის, რომ ტარიფი იყო შეუსაბამოდ მაღალი. მაგალითად, ტელეკომპანიებისთვის დადგენილი იყო მათი შემოსავლის 5% ტარიფის. ნუ ეს იყო წარმოუდგენელი, ამიტომ არც არავინ არ იხდიდა და იყო დავები. ჩვენ სწორედ აი ამ ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება ეს ავირჩიეთ, რომ დრამატულად შევამცირეთ ტარიფები, ხშირ შემთხვევაში 10 ჯერაც კი შევამცირეთ და მივიღეთ შედეგი, რომ არსებობდა 1 ან 2 გადამხდელი იმ 5%-ის, თუმცა შემცირების შედეგად მივიღეთ 100 და 500 გადამხდელი. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ შედეგი ის, რომ გაცილებით მეტი შეგროვდა, ვიდრე ეგროვდებოდა უწინ, ხო? ეს იყო ერთი მიმართულება, თუმცა მეორე მიმართულება იყო ის, რომ საზოგადოებრივ ცნობიერებაზე ვიმუშავეთ და ინფორმაცია მივაწოდეთ ყველას, რატომ, როგორ და რისთვის უნდა გადაეხადოთ. და რაც თავარია, კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ მნიშვნელოვანია დავიცვათ მათ შორის ჩვენი ინტელექტუალური საკუთრება, არა ინტელექტის ოკუპაციას და ეს არის კამპანია, რომელსაც საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაცია აწარმოებს და კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით ინფორმაცია, ვინც თქვა საუბრის დასაწყისში არ გვისმენთ, აუცილებლად ჩვენს ვებგვერდზე და Facebook გვერდზე შეგიძლიათ გაიცნოთ სულ რამდენიმე წუთში საუბარს გიგა კობელაძესთან, რომელსაც მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად ამ კამპანიაში და არწმუნებულობ ბევრი ჩაერთვება. ჩვენ კი ვიდრე ბატონ გიგას გავაცნობთ კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. კომპანია Knife Frank-ის ექსპერტებმა ყოველწლიური რეიტინგი შეადგინეს. ამ რეიტინგში 5 ქალაქია მოხვედრილი, რომელიც უახლოებს წლებში ინვესტორების მხრიდან ძალიან დიდ ინტერესს დაიმსახურებს. სულ უფრო მეტი ინვესტორი დაინტერესდება ამ ქალაქებში უძრავი ქონების შეძენით. ხოშ ასწია რეიტინგის შემდგენელთა პროგნოზი. ექსპერტებმა რეიტინგის შედგენისას ისეთ ფაქტორებზე გამახულეს ყურადღება, როგორც არის ეკონომიკური ზრდა, ადგილობრივების ცხოვრების ხარისხი, ინფრასტრუქტურა და ინოვაცია. რომელი ქალაქებია ამ ხუთეულში? ამას ანუ კაჭოხაძე მოგყვება.
ბოსტონი იმ ქალაქებიდან ერთ-ერთია, რომელსაც საერთაშორისო ექსპერტები მომავალ სილიკონ ველად მიიჩნევენ. ქალაქი ნიუ-იორკთან და სან-ფრანცისკოსთან შედარებით და ფინანსების მიმართულებით ბიზნესებს ბევრად მეტ შესაძლებლობებს თავაზობს. 2015 წლიდან 2017 წლამდე ბოსტონმა 24 მილიარდ 500 მილიონი ამერიკული დოლარის ვენჩურული ინვესტიციების მოზიდვა შეძლო, რითაც მსოფლიოში მეხუთე ადგილი დაიკავა. ბოსტონს ტალანტების მოზიდვის მიმართულებით ეს დიდი პოტენციალი აქვს, რაშიც ქალაქში არსებული ორი ცნობილი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება, მასაჩუსეტის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და ჰარვარდი ეხმარება. მეოთხე ადგილს დიდი ბრიტანეთი, კერძოდ კემბრიჯი იკავებს. 2017 წელს ქალაქში არსებული მაღალტექნოლოგიური კომპანიების ბრუნვამ 2 მილიარდ 400 მილიონი ფუნტი სტერლინგი შეადგინა. ქალაქი ცნობილი კემბრიჯის უნივერსიტეტის მეშვეობით მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ნიჭიერი ადამიანების მოზიდვას ახერხებს. კემბრიჯში ისეთ გიგანტ კომპანიებს შეხვდებით, როგორებიცაა Apple, Microsoft და Amazon. იმის გათვალისწინებით, რომ კემბრიჯი სულ უფრო მიმზიდველი ხდება ინვესტორებისთვის, ქალაქის მმართველობა 2031 წლისთვის ადგილზე დამატებით 14000 ახალი საცხოვრებელი სახლის მშენებლობას გეგმავს. ამასთან იგეგმება დამატებითი ინვესტიციების განხორციელება ინფრასტრუქტურის მიმართულებითაც, რაზეც მუშაობა უკვე დაწყებულია. რეიტინგში სახელდება სტოკჰოლმიც, რომელიც 2017 წელს ევროპულმა კომისიამ ერთ-ერთ ყველაზე ინოვაციურ ქალაქად აღიარა. სტოკჰოლმი მრავალი ტრანსნაციონალური კომპანიის დედაქალაქია, ისეთების როგორებიცაა თუნდაც Spotify. ბოლო 5 წლის განმავლობაში ქალაქში მომუშავეთა რიცხვი 8%-ით გაიზარდა. ექსპერტების პროგნოზებით კი ეს რიცხვი მომდევნო 5 წლის განმავლობაში კიდევ 7%-ით გაიზრდება. საერთო რეიტინგში მეორე ადგილზე ჩინეთის ქალაქი ჰანჩოუ მოხვდა. ოქსფორდ ეკონომიკის მონაცემებზე დაყრდნობით ბოლო 5 წლის განმავლობაში ამ ქალაქში სატრანსპორტო, საინფორმაციო და საკომუნიკაციო მიმართულებებმა დიდი ზრდა აჩვენა. ამ მიმართულებებს კი კიდევ 45%-იან ზრდას უწინეს წარმატყველებენ. ამ ეტაპზე ჰანჩოუში 26 კომპანიაა განლაგებული, რომელთა საბაზრო ღირებულება 1 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტია. სწორედ აქ დაარსდა კომპანია Alibaba-ც. რეიტინგის ლიდერად კი ინდოეთის ქალაქი ბანგალორი სახელდება. ინდოეთის ქალაქების შესაძლებლობებს ხშირად მუმბაის წარმატება ფარავს, თუმცა როგორც ნაით ფრანკის ექსპერტები ამბობენ, ამ სტერეოტიპის დამსხრევას სწორედ ბანგალორი შეძლებს. მომდევნო 5 წლის განმავლობაში ბანგალორის მთლიანი რეგიონული პროდუქტი 60%-ით გაიზრდება. ქალაქის მიმართ ინტერესი მზარდია, რასაც ბანგალორში არსებული 400-მდე ტრანსნაციონალური კომპანიის, ისეთების როგორებიცაა Microsoft, Hitachi, Samsung და სხვა ოფისების გახსნა მეტყველებს. განმოგზაურთ საქმიანი დილას. ფინანსური სარგებლის მიზნით უკანონო მიგრაციის პროცესის ორგანიზება დაჯადი ხდება. ახალი კანონპროექტი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის თამარ ჩუგაშვილის მიერ ინიცირებული. კანონპროექტი ბიუროს ხდომაზე დღეს უნდა დარეგისტრირდეს, რას მოიცავს ის და ვინან როგორ შეიძლება გააკონტროლოს მსგავსი დანაშაულებრივი ქმედებები ან სად გადის ზღვარი ტურისტული მოგზაურობის დაგეგმაში დახმარებასა და უკანონობა შორის. ამას პროექტის ინიციატორთან ერთად განვიხილავთ. თამარ ჩუგაშვილი პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილეა საქმიანი დილის სტუმარი. დასაწყისში კანონპროექტის მთავარი მიღების მიზანი და მიზეზი რა არის, რატომაც დაიწყეთ ამ კანონპროექტზე მუშაობა? კი, პირველ რიგში მადლობა რომ ამ თემას ყურადღებას უთმობთ, იმიტომ რომ ეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხს შეეხება. ეს არის უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან. რამდენიმე წლის წინ ჩვენმა ქვეყანამ ეს ძალიან დიდი მონაპოვარი მიიღო და მას შემდგომ ძალიან იზრდება თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვი და ეს ბუნებრივია რომ ამ შეთანხმებას საქართველოსა და ევროკავშირს შორის რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ქართული პასპორტით დამატებითი ასე ვთქვათ ვიზების გარეშე მოგზაურობენ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ამ შეთანხმებას უქმნის ძალიან დიდ საფრთხეს. თვითონ ევროპის ქვეყნებიც როგორც არის გერმანია, საფრანგეთი, რამდენიმე სხვა ქვეყანა ასევე საქართველოს თხოვს ძალიან ესეთ ხელშესახებ ნაბიჯებს იმისთვის რომ უკანონო მიგრაციის ხელშეწყობა, ხელოვნური ხელშეწყობა, ასე ვთქვათ, ამას ადგილი არ ქონდეს და ქვეყანამ აჩვენოს, რომ ხელს არ უწყობს, ასე ვთქვათ, უკანონოდ მიგრაციას თავისი მოქალაქეების ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. ამიტომ ამ ინიციატივაზე მუშაობა დაიწყო სწორედ იმის გამო, რომ საფრთხე არ დაემუქროს იმ ვიზო მიმოსვლის შეთანხმებას, რაც ჩვენ ევროკავშირთან გვაქვს, თუმცა თვითონ შეთანხმების ამ კანონპროექტის შინაარსი
არსიც ძალიან ბევრმა ადამიანმა საკმაოდ არასწორად გაიგო, ასე ვთქვათ და ანუ ალბათ ყველა არ კითხულობს კანონპროექტებს და ინიციატივებს, მაგრამ თვითონ ამ კანონპროექტში ასე ვთქვათ შესაწუხებელი და სანერვიულო არაფერი არ არის, იმიტომ რომ ეს კანონპროექტი ეხება ძალიან კონკრეტულ რამეს, ვერც ერთ შემთხვევაში ეს ვერ შეეხება, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში არ ვეხებით არანაირ ტურისტულ მიმოსვლას, არ ვეხებით, როდესაც მაგალითად ემიგრაციაში მყოფი ქართველები თავიანთ ახლობლებს ან ვისაც ჩათვლიან ხელს უმართავენ, თავშესაფარს სთავაზობენ, თავიანთ სახლს სთავაზობენ დასარჩენად და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევებს რა თქმა უნდა არ ეხება მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებმაც თვითონ შეიძლება დაარღვიონ ვიზო მიმოსვლის პირობები, იმიტომ რომ ასეთი რაღაცებიც კი მოვისმინე, რომ მაგალითად თუ დაარღვევით დაბრუნდა ადამიანი, რომ მას დაეკისრება პასუხისმგებლობა, არაფერი მსგავსი ამ კანონპროექტში არ წერია. ეს კანონპროექტი საუბრობს ერთადერთ რაღაცაზე, მხოლოდ ერთადერთ რამეზე, რომ როდესაც ორგანიზებული ფორმით პირი ან კომპანია ფინანსური გამორჩენის მიზნით, ანუ ფულის შოვნის მიზნით შეცდომაში შეყავს ადამიანი და მას თავაზობს და ეუბნება, რომ თავშესაფარს მოუპოვებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და როდესაც ეს არის ცრუ დაპირება, იმიტომ რომ თავშესაფარს, ანუ სახელმწიფოები თავშესაფარს საქართველოს მოქალაქეებს თითქმის არ აძლევენ. ნულოვანი სტატისტიკა არის, როდესაც საქართველოს მოქალაქეები მაგალითად ევროკავშირის წევრ ქვეყნებში იღებენ თავშესაფარს და რატომ? იმიტომ რომ საქართველო არის, როგორც იცით, უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეყვანილი თითქმის ყველა წევრის მიერ, თვითონ ევროკავშირის მიერ არის აღიარებული როგორც უსაფრთხო ქვეყანა და შესაბამისად ის კრიტერიუმები, რაც არსებობს იმისთვის, რომ თავშესაფარი მიიღოს ევროკავშირის ქვეყნებში რომელიმე ადამიანმა საქართველოს მოქალაქეები ფაქტობრივად ვერ აკმაყოფილება. როდესაც რომელიღაც კომპანია აორგანიზებს ამ გადაყვანებს, ფულს ართმევს ადამიანებს, მე ვიცი ისეთ შემთხვევები, როდესაც ადამიანები ყიდიან თავიანთ უკანასკნელ ქონებას, უკანასკნელი რაც აბადიათ, ყიდიან ამას, აქვთ მოლოდინი, რომ წავლენ და იქ ოქროს კოშკები დახვდებათ და ვიღაც დახვდებათ, ვინც მათ დაეხმარება, ხელს შეუწყობს იქ დაასაქმებს და ასე შემდეგ და სინამდვილეში პატარა ბავშვებით ეს ადამიანები ღიაცის ქვეშ სრულიად დაუცველები, იმიტომ რომ ვერავინ ვერ მისცემს გარანტიას საქართველოს მოქალაქეებს, რომ ისინი თავშესაფარს მიიღებენ და ასეთი დაპირებების გაცემა არის უკანონო. ჩვენ პრინციპში დაახლოებით მსგავსი ქმედებები ისედაც დასჯადი იყო ჩვენი კანონმდებლობით, მაგრამ ეს ისეც არ არის ლეგალური საქმე, უბრალოდ არ გააჩნია სამართლებრივი არანაირი. ზუსტად ამაში არის საქმე, რომ ეს ისედაც არ არის ლეგალური საქმიანობა, ასეთი საქმიანობისთვის ისედაც შეიძლება, რომ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დადგეს, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მუხლი გამოგვეყო ცალკე და ცალკე ყოფილიყო ამაში ჩანაწერი. სწორედ იმიტომ, რომ არა ჩვენი სამართლებრივი სივრცისთვის რამე განსაკუთრებულად კი არ იცვლება, მაგრამ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის, ჩვენი მეგობარი ქვეყნებისთვის, რომლებიც ჩვენ ძალიან გვიწევენ დახმარების ხელს, მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ დაინახონ, რომ ქართული სახელმწიფო ასეთ შემთხვევებს არ ახალისებს და ხელს არ უწყობს. ერთი რამ მინდა დავამატო კიდე თუ ნებას მომცემთ, ეხლა არის სულ მალე ევროკავშირის საპარლამენტო არჩევნები, ხო? მალე ჩატარდება რამდენიმე თვეში გაიმართება ევროპარლამენტის არჩევნები. ამ არჩევნებში იმ ფონზე, როდესაც ანტიდასავლური, ანტიევროპული, ასე ვთქვათ, რიტორიკა ძალიან იზრდება, ძალიან ხშირად ჩვენნაირი შემთხვევები შეიძლება რაოდენობრივად იმდენი ქართველი სულ არ წავიდეს, რომ ევროპა შეაწუხოს, ასე ვთქვათ, და იქ თავშესაფარი მოითხოვს, მაგრამ ასეთი შემთხვევების გამოყენება ხდება იმ საარჩევნო კამპანიაში, რომელიც თვითონ მათ ექნება სულ მალე და არ გამოვრიცხავთ, რომ შეიძლება ეს გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების მიერ, რომლებიც არიან გაფართოების წინააღმდეგ, რომლებიც არიან ჩვენი გაერთიანების წინა არ მხოლოდ ჩვენი, არამედ უკრაინის სხვა ქვეყნების ინტეგრაციის წინააღმდეგ და იმ პოლიტიკური ძალების მიერ, რომლებიც მათ შორის წინააღმდეგი იყვნენ, რომ უვიზო მიმოსვლა საქართველოს მიეღო, იმიტომ რომ არანაირი ფორმით გააფართოების, ასე ვთქვათ, კარის გაღების იდეას არ ემხრობიან, მათ ხელში ეს შეიძლება ძალიან ბოროტი და ცუდი იარაღი აღმოჩნდეს და საქართველო ამით შეიძლება ძალიან დაზიანდეს. თუ კი ამ საარჩევნო რიტორიკაში აღმოჩნდა, იმიტომ რომ ამან შეიძლება პოლიტიკური ფონი შექმნას. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ქვეყნებს, ამ პოლიტიკურ ძალებს, ამ ევროპულ პარტიებს ჩვენ ვაჩვენოთ როგორც სახელმწიფომ, რომ ჩვენ არ წავახალისებთ უკანონო მიგრაციას, მით უმეტეს იმ ფორმით, როდესაც ეს ხდება ვიღაცის მიერ ფინანსური სარგებელის და გამორჩენის მისაღებად და იმ ადამიანსაც ძალიან მძიმე მდგომარეობაში აგდებს, ვისგანაც ამ ფულს იღებს და ვისაც პირდება ისეთ რაღაცას, რასაც ვერ შეასრულებს და ქვეყანასაც მძიმე მდგომარეობაში აგდებს, როდესაც აგზავნის იქ ადამიანს და იმ ადამიანს ტოვებს მერე
ღიაცის ქვეშ და ის მიმართავენ თავშესაფრისთვის და ამ დროს თავშესაფარს ისინი ვერ მიიღებენ, იმიტომ რომ თითქმის ნულოვანი, როგორც გითხარით, 1%-იც კი არ არის სტატისტიკა. ის ვინც ამ პირობას გასცემს, მას არ აქვს არანაირი სამართლებრივი არანაირი ბერკეტი იმისთვის, რომ ეს პირობა შეასრულოს. რა თქმა უნდა, არ არსებობს ასეთი ბერკეტი ბუნებაში. თითქმის ყველა მიმართულებით ისაუბრეთ, მაგრამ მინდა რომ მაინც ჩაგეკითხოთ ნაწილებზე. დღეს დარეგისტრირდება ბიუროზე პროექტი, რომლის ავტორიც ერთ-ერთი თქვენ ბრძანდებით. იქ გაწერილი არის სასჯელები და მინდა რომ ამ ნაწილზეც ვიკითხო ინდივიდუალური და ჯგუფური პასუხისმგებლობები, რომელიც საკმაოდ მაღალ სასჯელს ითვალისწინებს 2-დან 6 წლამდე, 4-დან 7 წლამდე და ასე შემდეგ. როგორ მოხდება ადმინისტრირება? ვინ არის ადმინისტრატორი ამ შემთხვევაში და რა ფორმით შეიძლება გაკონტროლება? ეს პირველი შემთხვევისთვის ეს არის ნაკლებად მძიმე 2 წელი არის ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის განსაზღვრული სასჯელი, შემდგომ დამამძიმებელი გარემოებები აქვს, როდესაც უკვე შეიძლება ეს გადავიდეს მძიმე კატეგორიის და მერე შეიძლება გადავიდეს განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულის შემთხვევაში. რაც შეეხება იმას, თუ ვინ აკეთებს ადმინისტრირებას, ეს არის ჩვეულებრივი სისხლის სამართლის დანაშაული, შესაბამისად, როგორც ნებისმიერ სისხლის სამართლის დანაშაულზე მოკვლევას იწყებს პოლიცია, ანუ გამოძიება, შემდგომ ბრალს წარადგენს ამაში ერთვება პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო, საგამოძიებო და პროკურატურა ერთობლივად წარუდგენენ ამ ყველაფერს სასამართლოს და სასამართლოში ყოველ ინდივიდუალურ შემთხვევაში თუ ეჭვი გაუჩნდებათ, რომ მე მაგალითად ვარ პირი, რომელიც ვაორგანიზებ ფინანსური გამორჩენის მიზნით ადამიანებს ასეთ მდგომარეობაში ვაგდებ და დაიწყება გამოძიება, ამ შემთხვევაში ჯერ მტკიცებულებების მოკვლევას, მოძიებას დაიწყებს გამოძიება, ამაში ჩაერთვება პროკურატურა და შემდგომ იმ სტანდარტებით, რა სტანდარტებიც არის ქვეყანაში გათვალისწინებული სისხლის სამართლის ბრალის დასადგენად, ამაზე გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე. თუ კი პროკურატურა დაამტკიცებს, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში რომ ქონდა ადგილი ზუსტად იმ გარემოებებს, რაც მე ჩამოვთვალე, ასეთ შემთხვევაში მოსამართლე მიიღებს ბრალის შეფარდების გადაწყვეტილებას და სასჯელის დაკისრების გადაწყვეტილებას, თუ ვერ დაამტკიცებს პროკურატურა და აღმოჩნდა ტურისტული სინამდვილეშია თქვენ რაც თქვით ან რაღაც სხვა ამ გამოძიების შედეგად და აღმოჩნდა რომ სხვა მიზნებს ემსახურებოდა ეს ყველაფერი და სხვა შედეგი მივიღეთ და კი არ პირდებოდა მაინდა-მაინც თავშესაფარს და კი არ პირდებოდა იქ ოქროს ზოდებს, არამედ სულ სხვა მიზანი იყო ამ კომუნიკაციაში და უბრალოდ ესე გამოვიდა საბოლოო ჯამში, მაშინ მოსამართლე ამას არ დააწყებს. შეიძლება ტურისტული რეალურად დადგეს ასეთი რეალობის არ შეიძლება. ანუ თუ მესმის რომ შეიძლება გასაბოლოო გადაწყვეტილება მოსამართლემ არ მიიღოს ამასთან დაკავშირებით და ეს თავისთავად კანონით განსაზღვრულია, მაგრამ ჩვენ საუბრობთ კომპანიებზე, რომთა დაკავშირებითაც თუნდაც ერთი ამბის მედიაში გაჟღერება ამ კომპანიისათვის სერიოზული ზიანის მომტანი შეიძლება აღმოჩნდეს. აქვე ცალცახად და სრულად გულწრფელად ჩემ სუბიექტურად ვთქვათ მხარდაჭერას გიდასტურებთ იმის, რომ მნიშვნელოვანია ნამდვილად ჩვენ ვაჩვენოთ ევროპელ პარტნიორებს, რომ ჩვენ ვართ კარგი პარტნიორები მათთვის და არ გაგვიუქმდეს მათ შორის უზომოსულო, რომელიც უმნიშვნელოვანესია საქართველოს თითოეული მოქალაქისათვის და მთლიანი ქვეყნისათვის. მაგრამ თუ კი აი ჩვენ გქონდა შემთხვევები, სტატისტიკაც გვაქვს, ხომ ზოგიერთი ქვეყანა, როდესაც რიგ შემთხვევაში საზღვარზე ხდება რაღაცა კითხვის ნიშნების გაჩენა, უკან აბრუნებს მოქალაქეს და მოქალაქემ იმისათვის, რომ დაიბრუნოს თუნდაც დახარჯული თანხები, მას არ აქვს დაზღვევა მოგზაურობის და ასე შემდეგ, გადახდები აქვს რიგი თანხები, გადაწყვეტა რომ ერთგვარად გამოიყენოს ეს კანონმდებლობა იმისათვის, რომ ტურისტულს უჩივლოს და ან შეეცადოს, რომ რაღაცა თანხები დაებრუნოს. ასეთი ფაქტები ბიზნესს შეუქმნის თუ არა პრობლემას, როცა სასამართლომდე შეიძლება მივიდეს საქმე. არა, ტურისტულ საქმიანობას ეს ვერანაირად ვერ შეეხება. რაც შეეხება უკან მობრუნებას, ეს გარკვეულწილად ეს სტატისტიკა გაიზარდა, ხო, ანუ ციფრებში ძალიან დიდი მაჩვენებელი არ არის, მაგრამ უკვე ევროპის საზღვარზე მებაჟეების მიერ, ასე ვთქვათ, გასათვალისწინებლის რომ ახლა ყოველდღიურ თანხის მოცულობას ზრდის ევროპული. ანუ დაბრუნების მაჩვენებელი გაიზარდა ზუსტად იმიტომ, რომ თავშესაფრის მაძიებლების, ანუ ჩვენი მხრიდან უკანონო მიგრაცია, როდესაც გაიზარდა და თავშესაფრის მაძიებელთა სია, მაშინ გაიზარდა იქეთ ამ მხრიდანაც უარები. ზუსტად ამას ემსახურება ეს ყველაფერი, ეს ემსახურება ერთის მხრივ ცნობიერების ამაღლებას და მათ შორის ესეთ ეთერებს, რომ ჩვენ მოქალაქეებს უთხრათ, რომ ნუ გექნებათ მოლოდინი, რომ ევროკავშირის ქვეყნებში სახელმწიფოები თავშესაფარს მოგანიჭებენ, იმიტომ რომ 0 არის პროცენტი თავშესაფრის მინიჭების, 1%-იც კი არ არის იმდენად დაბალია და შეცდომაში ნუ შეიყვანენ ის ადამიანები, ვინც შეიძლება ეცადოს, რომ თავად რაღაცა მოგება მიიღოს, მაგრამ ამის სანაცვლოდ ეს ადამიანები შეიძლება არის ძალიან დიდ თანხებზე საუბარი და ეს ემსახურება ეს კანონპროექტი ვერ გავრცელდება ასეთი ტიპის ტურისტულ საქმიანობაზე, ვერ გავრცელდება ასეთ მარტივად. პირიქით, ამ კანონის
გამოყენება გამოძიებისთვის იქნება ძალიან რთული. მათ ძალიან გაუჭირდებათ გამოვლენა ასეთი დანაშაულების და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ნამდვილად დამტკიცდა, რომ სრულიად უკანონო კრიმინალურ საქმიანობას ქონდა ადგილი და გააყიდინეს ადამიანებს ყველაფერი შეპირდნენ რაღაცას, რასაც ვერასდროს ვერ შეუსრულებდნენ და აღმოჩნდნენ ეს ადამიანები სერიოზულ პრობლემაში უკვე ევროპის ტერიტორიაზე. ანუ ამ შემთხვევებში შეიძლება ამ კანონის გამოყენება მხოლოდ და მხოლოდ. მე როგორც გითხარით, ანუ ეს მექანიზმები მეტნაკლებად ისედაც არსებობს კანონმდებლობაში, ამაში სამართლებრივი დიდი სიახლე პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ არ არის, მაგრამ სიახლე არის ის, რომ ჩვენ ვაკეთებთ ყურადღების კონცენტრირებას ამ ტიპის დანაშაულის გარშემო. და ვამბობთ იმას, რომ ეს არის განაცხადი, ეს არის მათ შორის პოლიტიკური განაცხადი, ეს არის განაცხადი იმისთვისაც, რომ ჩვენს მოქალაქეებსაც აუხსნათ, რომ თავშესაფრის მიღების მოლოდინში, ნუ დაიღუპავთ თავს და ნუ გააკეთებთ ისეთ რაღაცას, რაც სინამდვილეში დაგტოვებთ, ბევრად აღმოგაჩენთ უფრო მძიმე მდგომარეობაში. მე მესმის, რომ ეს ყველაფერი არის სოციალური ფონით გამოწვეული, ეკონომიკური პრობლემებით გამოწვეული, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გასაგებია და ამ ქვეყანას რომ ესეთი სიღარიბის პრობლემა აქვს და ეკონომიკური პრობლემები აქვს, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ამ პრობლემებს ოპოზიციისგანაც ისმოდა ძალიან პოპულისტური განცხადებები, რომ ეკონომიკას მიხედვით, ეკონომიკას რომ მიეხებოდებოდეს ერთ თვეში და ერთ წელში, ჩვენზე ბედნიერი არავინ არ იქნებოდა ეს რომ შეიძლებაოდეს, მაგრამ ეს მოკლე პერიოდში ამას ვერ ეხედება სამწუხაროდ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ისიც დავკარგოთ და ისიც საფრთხის ქვეშ დავაყენოთ, ასე ვთქვათ, ჩვენ კარგ პარტნიორად ვითვლებით ჩვენი მეგობარი ქვეყნებისთვის, ბევრ რაღაცაში ძალიან თქვენ იცით, რომ ძალიან ანგარიშს გვიწევენ, მაქსიმალურად მოდიან თანამშრომლობაზე, ევროკავშირის წევრობაზე ლაპარაკი არის რთული, თორე დანარჩენი პრინციპში რაზეც არ უნდა ვესაუბროთ მათ და რა დახმარებაც არ უნდა ვთხოვოთ. შემცირება უკვე ლეგალური სამუშაოს გაჩენის შესაძლებლობას იძლევა, როცა არსებობს კონკრეტული კვოტები სახელმწიფოების მხრიდან. კი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამაზე ვმუშაობთ ძალიან ბევრს, უკვე არსებობს რამდენიმე ქვეყანასთან მოლაპარაკებები, ზუსტად ეს შრომითი მიგრაცია რაც არის, ხო? ანუ ძალიან კარგი მექანიზმი, როდესაც ჩვენი მეგობარი ქვეყნები, არა მხოლოდ ევროკავშირის სხვათა შორის, არამედ ისრაელიც მაგალითად ახლა მუშაობს იმაზე, რომ გამოყოს კონკრეტული სამუშაო კვოტები და თქვას, რომ მაგალითად აი საქართველოსდან ამდენია. დღეისთვის 50 ქალი არის ამდენად კი, პილოტური პროექტი არის. კი, პილოტური პროექტი არის და პილოტური პროექტის ფარგლებში მუშაობს, მაგრამ ეს უნდა ავიდეს, შეიძლება ავიდეს 1000-ზე. მაგალითად, მათ ჭირდებათ რაღაცა გარკვეული კატეგორიის პროფესიის წარმომადგენლები, იქნებიან ეს მაგალითად ექთნები თუ იქნებიან ეს მაგალითად სამშენებლო სექტორში დასაქმებული ადამიანები და ასე შემდეგ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანებს არჩევანს აძლევს, რა თქმა უნდა, როდესაც ესეთი ლეგალური მიგრაციის შესაძლებლობები არსებობს, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში და ბევრად განსხვავებულია იქ ცხოვრების პირობები, როცა არსებობს დაზღვევა, როცა არსებობს სახელმწიფოს გარანტიები და ასე შემდეგ. და მათ შორის ეს არის რამდენიმე წლის განმავლობაში გარანტირებული სრულიად ლეგალური სამუშაო ადგილი, ძალიან მაღალი ანაზღაურებით. ამ წლების გასვლის შემდგომ ისინი უნდა დაბრუნდნენ უკან, უნდა დაბრუნდნენ საქართველოში, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული მოლაპარაკებები ბევრ სახელმწიფოსთან, რომ ნელ-ნელა გადავიდეთ აი ამ შრომითი მიგრაციის შეთანხმებაზე და ლეგალური სამუშაო ადგილები გავაჩინოთ და ასეთი შემთხვევებით, როდესაც ვიღაცას ფული შეუნა უნდა და იმ ადამიანსაც უყავს და იქაც პრობლემებს გვიჩენს ევროკავშირში, ამითი ვაზიანებთ ყველაფერს, იმასაც ვაზიანებთ, რაც მივიღეთ და იმასაც ვაზიანებთ პოტენციურად წინ რაც შეიძლება რომ მივიღოთ. ამიტომ არის საჭირო. იცით რა არის, ანუ ნატურალურ ციფრებში ძალიან დიდი არ არის, მაგრამ 200%-იანის დაგვაქვს. ანუ ეს არის ძალიან დიდის და იმიტომ რომ რეალურად ბევრად უფრო ნაკლების დისპირობებში ევროკავშირის წევრ ქვეყნებს ფორმალურად საფუძველი უჩნდებათ, რომ შეაჩერონ, ანუ მათ ფორმალურად შეუძლიათ ამის გაკეთება. უბრალოდ როგორც მეგობარი ქვეყნები და როგორც პარტნიორი ქვეყნები ამას არ აკეთებენ. მაგრამ სამაგიეროდ იმასაც გვეუბნებიან, რომ დაგვანახეთ თქვენი მხრიდან სრული პოლიტიკური ნება, რომ თქვენ ამის ხელოვნურ ხელშეწყობას და წახალისებას არ აკეთებთ, არ გააკეთებთ და იმ შემთხვევაში თუ ვიღაც გააკეთებს, რომ ამის მიმართ იქნება სამართლებრივი მექანიზმები გამოყენებული. ანუ მე მგონი თურთულად არ ახსენი, მე მგონი სრულიად ლეგიტიმური მიზანი არის, აბსოლუტურად სწორი და გამართულია და ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან საჭირო, იმიტომ რომ მათ შორის იმ ადამიანების დაცვასაც ემსახურება ეს ყველაფერი, ვინც შეიძლება მსხვერპლი აღმოჩნდეს ასეთი უკანონო ქმედებების. და თითოეული ადამიანისთვის საჭირო ინფორმაცია იყო კიდევ ერთხელ საქმიანი ინტერესებში, მათ შორის იმ დარღვევებთან დაკავშირებით, რომელიც ხშირ შემთხვევაში ფიქსირდება ხოლმე იმ შესაძლებლობის გამოყენებისას, რომელიც უდავოდ და ცალსახად მნიშვნელოვანი არის თითოეული მოქალაქისათვის და ქვეყნისათვის, მათ შორის როგორც ეკონომიკის, ისე ნებისმიერი სხვა მიმართულების განვითარებისთვის. მე წარმატებად
განვითარებას გისურვებ და წარმატებას ვისურვებ ქვეყანას მათ შორის ამ სტატისტიკის გასაუმჯობესებლად, რომელიც ცალსახად ამ სტატისტიკის გაუმჯობესება. დღეს დარეგისტრირდება ბიუროს ხდომაზე პროექტი, რომელსაც თამარ ჩიკოშვილი ახლა საქმიანობის ეთერში საუბრობ და პარლამენტის თავმჯდომარის პირველ მოადგილეს მასპინძლობდით და მადლობა მას იმისთვის, რომ გაგვიზიარა სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ინფორმაციები. ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ანუკა ჯოხაძე უნდა შემოგვიერთდეს ახლა, იმისთვის რომ მიდია ბიზნესად აქციოთ პირველ ეტაპზე ყოველ დეტალის გათვალისწინება აუცილებელია. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ინვესტორის და დაფინანსების წყაროს მოძიება, რომელიც თქვენი ბიზნესის გაფართოებასა და განვითარებაში დაგეხმარებათ. როგორი ინვესტორი სჭირდება დამწყებ ბიზნესს ამასთან დაკავშირებით? ანუკა უფრო ცვლად ისაუბრებს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ანა ბექა, დღეს მოგიყვებით დაფინანსების წყაროებზე, რომელიც ბიზნეს საწყის ეტაპზე სჭირდება. ამის გარკვევაში კი ალბათ არც არავის გაუკვირდება, რომ სოფლიოს ყველაზე გავლენიანი და საქმიანი გამოცემა Forbes-ი დაგვეხმარება. როგორც გამოცემა წერს, დაფინანსების ტიპი ბიზნესის ყოველ ეტაპზე განსხვავებულია. მოდით დავიწყოთ თავიდან, როცა სტარტაპი იდეა ჩნდება. ეს ის ეტაპია, როცა სტარტაპს სჭირდება ფინანსები იმისთვის, რომ საწყისი ბაზისური დეტალები დააფინანსოს. შექმნას ბიზნეს გეგმა, ამ დროს კი ხშირად დამწყები ბიზნესმენები საწყის კაპიტალს ამ პირადი სახსრებით ავსებენ, ამ ფინანსების მოძიებას ისეთი ადამიანებისგან ახერხებენ, ვინც პროექტს პირადად იცნობს და სჯერა ამ პროექტის წარმატების. პირადი სახსრები დაფინანსების დადებითი მხარე ის არის, რომ ამ დროს არავის ზიარ ხარ დამოკიდებული და თავით დაზღვეული გაქვს იმ შემთხვევაში, თუ იდეა არ გაამართლებს. ამ მიმართულებით ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი კომპანია Salesforce-ია. სტარტაპი თავდაპირველად თავად პროექტის ავტორმა პირადი დანაზოგი დააფინანსა. დამატებითი ინვესტიციების მოზიდვა კი Oracle-ის დამფუძნებლისგან, ლარი ელისონისგან შეძლო. აქ რა თქმა უნდა პირადმა კონტაქტებმა დიდი როლი ითამაშა. Salesforce-ის დამფუძნებელი ლარი ელისონთან Oracle-ში მუშაობდა. ანუკა, რა თქმა უნდა, საწყის ეტაპზე ფინანსების მოძიება უმნიშვნელოვანესი არის ნებისმიერ დამწყებ ბიზნესმენისათვის, თუმცა არანაკლებ საფრთხილო არის ბიზნესის შემდგომი ეტაპებიც, როცა სტარტაპებისთვის დამატებით ფინანსების მოძიებაზე მუშაობა მიმდინარეობს იმისთვის, რომ განვითარება არ შეწყდეს ნებისმიერ შემთხვევაში. რა ხდება ამ დროს? ვინ გამოდის დამფინანსების როლში და რა შესაძლებლობა უჩნდება სტარტაპს? ანა, როცა ბიზნესის საწყისი ეტაპიდან უკვე განვითარების ახალ ეტაპზე გადადის, ამ დროს როგორც შენაღნიშნა ხდება დამატებითი ფინანსების მოძიება, რომელსაც სტარტაპები crowdfunding-ის, ბიზნეს აქსელერატორისა და ბიზნეს ანგელოზების საშუალებით ახერხებენ. crowdfunding-ის სისტემა კონკრეტული პროექტის დაფინანსების შესაძლებლობას ნებისმიერ სურვილს აძლევს. თითოეულ ადამიანს, რომელსაც გააჩნია კაპიტალი, შეუძლია ინოვაციური ბიზნესის წილის მფლობელი გახდეს, იმ პროპორციით, რა თანხასაც ამ ბიზნესში ჩადებს. ამ სისტემის მეშვეობით მსოფლიოში მრავალმა სტარტაპმა სოლიდური თანხების მოზიდვა შეძლო. ერთ-ერთი ასეთი კომპანია Skinner-ია, რომელსაც crowdfunding-ის მეშვეობით $1,600,000 ამერიკული დოლარის მოზიდვა შეძლო. ბიზნეს აქსელერატორები კი სხვადასხვა მცირე ბიზნესებს უფასო სამუშაო სივრცეებს თავაზობენ. ამასთან ეხმარებიან როგორც იურიდიული, ისე ბრენდის პოზიციონირების საკითხებშიც. დაფინანსების ერთ-ერთ წყაროდ ანუკა ბიზნეს ანგელოზებიც დაასახე, ეგრეთ წოდებულ business angels. ვინ არიან ისინი და რატომ აფინანსებენ სტარტაპებს, რა არის მათი мотиваცია და საინტერესოა სანაცვლოდ დამწყებ ბიზნესებისაგან რა მოთხოვნები შეიძლება არსებობდეს მათთვის. ანა, ბიზნეს ანგელოზები დამოუკიდებელი ინვესტორები არიან, რომლებიც ბიზნეს საწყის ეტაპზე ფინანსურად ეხმარებიან. ამ დროს კი ინვესტორები დაფინანსების სანაცვლოდ მოგებიდან წილს ან კომპანიის დირექტორთა საბჭოში ადგილს ითხოვენ. მას შემდეგ კი, როცა ბიზნესი უკვე პირველი კლიენტების მომსახურებას დაიწყებს, კომპანიები უკვე ცდილობენ უფრო მსხვილი დამფინანსებლები მოიძიონ. ამ დროს კი ისინი ვენჩურულ ფონდებს მიმართავენ. ინვესტიციის საშუალო ღირებულება ამ ეტაპზე ზოგიერთი სტარტაპის შემთხვევაში 1 მილიონიდან 30 მილიონამდე მერყეობს. ეს ეტაპი ხშირად კომპანიისთვის გადამწყვეტია. მაგალითად, ცნობილმა ვენჩურულმა კომპანიამ Sequoia Capital-მა ისეთი სტარტაპები დააფინანსა, რომლებიც დღეს მსოფლიოს მსხვილ კომპანიებად გვევლინებიან. და ბოლო ეტაპი, როცა კომპანია უწყვეტად ცდილობს თავის საქმიანობის განვითარებას. ამ ეტაპზე დაფინანსების წყაროება ვენჩურულ კომპანიებთან ერთად საბანკო სესხებიც გვევლინება. ამ დროს ბიზნესს შეუძლია თანხები მოიზიდოს და სანაცვლოდ კომპანიის აქციები არ გაყიდოს. ასე რომ, თუ გაქვთ იდეა, გსურთ რომ თქვენი ბიზნესი განავითაროთ და ინვესტორი დააინტერესოთ, Forbes-ის აზრით მნიშვნელოვანია თქვენი იდეა სამ მნიშვნელოვან ასპექტს აკმაყოფილებდეს. ახერხებს თუ არა სტარტაპი ბაზარზე არსებული რეალური პრობლემის მოგვარებას, რამდენად ეფექტურია პრობლემის გადაჭრის გზა და ბოლოს, რამდენად ინოვაციურად მოაზროვნე ადამიანების გუნდი მუშაობს ამ პრობლემის მოგვარებაზე. კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო რჩევას და ძალიან საინტერესო ისტორიას გაეცნობით Forbes-ის ფურცლებზე, რომელსაც ეტაპობრივად არიამ ადამიანი და ანუკა ჯოხაძე ჩვენ საქმიანობის მაყურებლებს დაგვიზიარებენ ხოლმე. ანუკას მადლობა ამ მიმოხილვისათვის. ახლა დრო არის რომ გადავხედოთ მომდევნო 3 დღის ამოდის პროგნოზს. რეკლამის შემდეგ კი კიდევ ერთ სტუმარზე ძალიან საინტერესო თემაზე საუბრის ნაწილი გელოდებათ საქმიანი დილის ეთერში.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. წერტილი ამ თემაზე BMG-მ სხვადასხვა ეთერში ბევრჯერ დასვა. დიახ, TBC ბანკის დაფუძნებლობის გარშემო გავითარებულ პროცესებზე ვსაუბრობ და მის ანაკლიასთან განცალკევებას ალბათ აღარავინ უშვებს. მიუხედავად იმისა, რომ უფრო მეტად იმის გათვალისწინებით, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოსმენა საკომიტეტო სხდომაზე ჯერ არ მომხდარა, პარლამენტის ბიუროს დღევანდელ შეკრებაზე წარედგინება დადგენილების პროექტი, რომელიც TBC ბანკსა და ანაკლის განვითარების კონსორციუმთან დაკავშირებულ პირებზე შესაძლო ზეწოლის შემსწავლელი საგამოძიებო კომისიის შექმნას ითვალისწინებს. დადგენილების პროექტი საგამოძიებო კომისიის შექმნის შესახებ ევროპული საქართველოს წარმომადგენლებმა მოამზადეს. მათი წარმომადგენელი გვერდება ახლა პარლამენტიდან ოთარ კახიძე, ფრაქცია ევროპული საქართველოს თავმჯდომარე, საქმიანი დილის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ოთარ, მადლობა ჩართვისთვის. მოდით დავიწყოთ რა არგუმენტებით ითხოვთ საგამოძიებო კომისიის შეკრებას. მივესალმებით ტელემაყურებელს. ევროპული საქართველოს ითხოვს საგამოძიებო კომისიის შექმნას. ვინაიდან მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მხრიდან მოწოდებულ ინფორმაციაში ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული და საგანგაშო კანონდარღვევის ნიშნები უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან. მხედველობაში მაქვს ეროვნული ბანკი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, გენერალური პროკურატურა, ასევე ძალიან საგანგაშოა არალეგალური შეტევა პრაქტიკულად შეხება კომპიუტერულ სისტემაში და ეს საკითხი არის დამატებით გამოსაძიებელი. დასადგენია ვინ დგას ამ ორკესტრირებული შეტევის უკან, სახელმწიფო ინსტიტუტები, როგორც მოგეხსენებათ 2018 წლის ივნისიდან მოყოლებული სხვადასხვა მოქმედებას ახორციელებენ TBC-ის დამფუძნებლების წინააღმდეგ. აგრეთვე ცალკე შესწავლის საგანი უნდა იყოს საგამოძიებო კომისიისთვის ის მუქარის წერილი, რომელზეც საუბარია, რომელიც გამოაქვეყნა პროკურატურამ და მიაწოდა მას ხაზარაძემ. ამიტომ ეს არის კომპლექსური საკითხი. საქართველოს კონსტიტუცია და პარლამენტის რეგლამენტი სწორედ ამგვარი შემთხვევებისთვის ითვალისწინებს საგამოძიებო კომისიის შექმნას, როდესაც იკვეთება მაღალი თანამდებობის პირების ქმედებებში შესაძლო დანაშაულის ნიშნები. ეს თანამდებობის პირები არიან პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულები, ვინაიდან პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო თავად წარმოადგენენ, ასე ვთქვათ, ეჭმიტანილებს გარკვეულ უკანონო ქმედებებში, ცხადია მათ მიმართ ნდობა ვერ ექნება საზოგადოებას და სწორედ ამგვარი შემთხვევების არის გათვალისწინებული საგამოძიებო კომისიის შექმნა. ბატონო, თქვენი არგუმენტები გასაგებია აუცილებლად დაგასრულებინებთ. სწრაფად
დიახ, აუცილებლად დაგასვით, მაგრამ მინდა რომ აქვე თქვენი ოპონენტების, ამ შემთხვევაში უმრავლესობის წარმომადგენლების კომენტარებით შეგახსენოთ, რომელიც ამ თემასთან დაკავშირებით ისმოდა ბოლო დღეების განმავლობაში, რომ ისინი ვერ ხედავენ რეალურად საჭიროებას, იგივე წერილებთან დაკავშირებით იყო არგუმენტი, რომ არ არის ბევრი თქვათ მოქმედი გმირი დასახელებული გამოძიებას, არ აქვს შესაბამისი ინფორმაცია საერთოდ რომ ეს გამოძიება წარიმართოს პროკურატურამ უარი თქვა დაახლოებით ნახევარ დღეში გამოძიების ჩატარებაზე და ასე შემდეგ. რამდენად ელოდებით, რომ ის არგუმენტები, რომელიც ამ ეთერში კიდევ ერთხელ ჩამოთვალეთ, იქნება გაზიარებული დღევანდელ ბიუროს ხდომაზე. კი ბატონო, მე მინდა ერთმანეთისგან გამომიჯნო ზოგადად პოლიტიკური ბრალდებები და გამოძიების მოთხოვნა. იმისათვის რომ არ ვისაუბროთ სხვადასხვა ვერსიებზე, მტკიცებით ფორმატში და განაჩენები არავის გამოუტანოთ, ხო? ანუ ყველაზე მარტივი გამოსავალი აქედან არის გამოძიება. და როდესაც ჩემი კოლეგები ქართული ოცნებიდან ეწინააღმდეგებიან გამოძიებას, ეს უკვე პირდაპირ ნიშნავს, რომ ისინიც არიან გარკვეულწილად ჩართული ამ უკანო საქმიანობაში, ვინაიდან სახელმწიფო ინსტიტუტების ორგანიზებული შეტევა სწორედ იმას გულისხმობს, რომ ერთმანეთისგან დამოუკიდებელი უწყებები თავიანთ წილ უკანონობას ჩადიან იმისთვის, რომ შეასრულონ არაფორმალური მმართველის პარტიის თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის დავალება და საპარლამენტო უმრავლესობაც ამ გზას აგრძელებს. ყოველ შემთხვევაში ის წევრები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან საგამოძიებო კომისიის შექმნას. ჯერ ერთი რა იციან მათ, რომ ეს წერილი, მუქარის წერილი არ არის ნამდვილი, არ არის რეალისტური. ხომ გამოსაძიებელია, ვინ იყო ამ წერილის წამღები, ვინ იყო შუამავალი, ხო დასაკითხი არის შინაგან საქმეთა მინისტრი, ხომ არის გამოსაკვლევი ყველა სახელმწიფო უწყება ესე ერთდროულად და ესე ორკესტრირებულად რატომ დაესხა თავს ერთ-ერთ მნიშვნელოვან საფინანსო ინსტიტუტს ქვეყანაში, ხო? ხო დასადგენია სამთავრობო Facebook გვერდები სალომე ზურაბიშვილის კამპანიიდან რატო გადაერთნენ მამუკა ხაზარაძის შავ პიარზე. ხო დასადგენია ვინ ადგას საკრებულოს შეტევის შესაძლებელი იქნება რომ პარლამენტში შექმნილმა კომისიამ ამ ყველა კითხვას გასცეს პასუხი, მათ შორის თუ იგივე ამ წერილის წარმომადგენელი მამუკა ხაზარაძე დამატებით ინფორმაციას აღარ გასცემს, მათ შორის თუ არ იქნება ისეთი თანამშრომლობა შესაბამის უწყებების მხრიდან, რომელიც თქვენ დამატებით ინფორმაციას მოგცემთ და ასე შემდეგ. კითხვა ბევრია ნამდვილად და ბევრი მხარის მიმართულებით სახელმწიფო უწყებების მხრიდანაც და ამ შემთხვევაში უკვე თავად ამ წერილის შინაარსის გამავრცელებლის მხრიდანაც, უბრალოდ პირველად წერილის შესახებ ინფორმაციის გამავრცელებლის მხრიდანაც თქვენ უფრო მეტად ვისი მისამართით გაქვთ კითხვები და რამდენად ელოდებით რომ ამ კომისიამ შეიძლება რაღაცა რეალური სურათი გვაჩვენოს. კი ბატონო, მე მინდა ტელემაყურებელს განუმარტო, რომ საგამოძიებო კომისიის მანდატი არ არის ვინმეს დასჯა, პარლამენტი ვერავის ბრალს ვერ წარუდგენს და განაჩენს ვერ გამოუტანს. საგამოძიებო კომისიის მიზანი რომ ნათელი მოჰფინოს ვითარებას. ჩვენ გვაქვს ევროპულ საქართველოს უახლოეს წარსულში იმის გამოცდილება, რომ საგამოძიებო კომისიამ ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის ფაქტი პრაქტიკულად გახსნა. ანუ ჩვენ არათუ ის პირი დავადგინეთ, ვინც ხელს აფარებდა კონკრეტულად დამნაშავეებს და სახელმწიფო უწყებების თანამშრომლები, კონკრეტულად თავარი პროკურორიდან დაწყებული მისი მოადგილე, კონკრეტული შემსრულებელი პროკურორი, კონკრეტული შემსრულებელი გამომძიებელი, რა მოქმედებები არ ჩაატარეს განზრახ მათ რომ დაეფარათ კვალი და ამის გარდა ის პირის დავადგინეთ, ვინც დავით სარალიძის ჯგუფურ გლობალში ამ თემაზე მონაწილეობდა. შესაბამისად ეს არა, მე ამას დავასრულებ, თუ შეიძლება, ანუ საგამოძიებო კომისია დაადგენს ამ შემთხვევაშიც რა მოხდა სინამდვილეში. ჩვენთვის ინფორმაციის მოწოდება, როდესაც პარლამენტში კომისია იქნება, არის სავალდებულო. უარის თქმა ისჯება კანონით. შესაბამისად, აქ საგამოძიებო კომისიას აქვს სრულფასოვანი მანდატი იმისთვის, რომ რეალურად დაადგინოს მართლაც რა მოხდა. რაც მთავარია, საზოგადოებამ მიიღოს პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც დღეს აქვს ჩვენ ხალხს, მაგრამ ბატონო, აი ამ მანდატის მისაღებად უმრავლესობის დარწმუნებას როგორ აპირებთ? ანუ თქვათ ერთ-ერთი არგუმენტი შეიძლება ის იყოს, რომ თქვათ უმრავლესობასაც კონდეს ინტერესი, რომ საზოგადოებამ მიიღოს კითხვებზე პასუხები, რომელიც არსებობს და ამით თქვათ რაღაც ნაწილობრივ ნათელი მოეფინოს ამ საქმეს მთლიანად. ხო, როგორ აპირებთ რა არგუმენტებით უმრავლესობის ინტერესს დაწვევას, რომელიც ეწინააღმდეგებიან ამ პროცესის დაწყებას? კი ბატონო. და მათ საკუთარი არგუმენტები. მე გეტყვით, რომ როდესაც დადგენილება როდესაც გამოვა კენჭისყრაზე,
თითოეული დეპუტატი საკუთარი სინდისის და საკუთარი შინაგანი რწმენის საფუძველზე აძლევს ხმას და საზოგადოება შემდგომ დაინახავს ვინ არის მომხრე გამოძიების და ვინ არის მომხრე ამ საქმის ჩაფარცხვის. შესაბამისად, ოპოზიციის მათ შორის ამოცანა ისიც გახლავთ, რომ ხელისუფლების ის წარმომადგენლები ამხილოს, ვისაც ჩვენი ქვეყანა რეალურად მიხავს უკან. ყოველგვარი პათეტიკის გარეშე ვამბობ, ეს არის უმსხვილეს საფინანსო ინსტიტუტზე შეტევა სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდან, რომლებმაც პოლიტიკური დაკვეთა შეასრულეს. ეხლა ვინ იდგა ამის უკან, რა იყო მათი მოტივი, ეს მუხარის წერილი ვინ გაგზავნა კონკრეტულად, ვის გადასცეს, ამ ყველაფრის გამოძიება არის ყველას ინტერესში. ეხლა უმრავლესობის წარმომადგენლებს გონიათ, რომ ისინი არიან, ასე ვთქვათ, მუდმივად ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. იქნება არჩევნები და ისინიც მაგრამ ამ პროცესის ეს ყველამ უნდა გაითვალისწინოს, ყველა დეპუტატმა ეს უნდა გაითვალისწინოს, რომ როდესაც გამოძიების წინააღმდეგ მიდის, საზოგადოების სამსჯავროზე ეს იქნება მხილებული, ეს იქნება ყველასთვის სააშკარაოზე გამოტანილი, რომ აი კონკრეტული დეპუტატი, სახელი და გვარი არის წინააღმდეგი, რომ გამოძიებული იქნას TBC ბანკის წინააღმდეგ წარმოებული შეტევა. ანუ ეს ნიშნავს, რომ პრაქტიკულად დანაშაულის დაფარვას უწყობენ ხელს ის დეპუტატები, რომლებიც ამას წინააღმდეგ მისცემენ ხმას. ამიტომ მე იმედი მაქვს, თქვენი კითხვაზე რომ გავცე პასუხი, რომ წელი შესავალი გამომივიდა, მე იმედი მაქვს, რომ პარლამენტის წევრები მათ შორის უმრავლესობიდან დადგებიან ამ რაღაცა ვიწრო პარტიულ, ამას ვერც ვიწრო პარტიულს ვერ დავარქვა, რაღაცა ივანიშვილის დავალების შესრულებაზე იტყვიან, რომ თუ მართლა არაფერი გვაქვს დასამალი, მაშინ გამოვიძიოთ, ხო? ანუ საღი აზრიც კი არ არის, რატომ უნდა იყოს გამოძიების წინააღმდეგი, თუ როგორც თვითონ ამტკიცებენ, ეს წერილიც არაფერია და რეალურად დანაშაულსაც ადგილი არ ქონია. კომისიასთან დაკავშირებით დღეს ვნახავთ ვის რა პოზიცია ექნება, მაგრამ იყო ასევე საკითხი, რომელიც გულისხმობდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პარლამენტში დაბარებას. თქვენ თავში ახსენეთ ეროვნული ბანკი იმ კონტექსტში, რომ ისიც იყო მართული გადაწყვეტილებების მიღებისას. თუ იხსნება დღის წესრიგიდან კომისიის თქვათ დამტკიცების შემთხვევაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოსმენა პარლამენტში, ან როდისთვის იგეგმება, თუ ხართ თქვენი ინფორმირებულები, ერთ-ერთი ინიციატორი სწორედ ფრაქცია ევროპული საქართველო იყო, კობა გონეტაძის საკანონმდებლო ორგანოში მოწვევის, როდის შეიძლება მოვისმინოთ მისი კომენტარები და კითხვებზე პასუხები, რომელიც დეპუტატების მხრიდან დაისმება. კი ბატონო, ნამდვილად ევროპულმა საქართველომ მოვიწვიეთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე, მას შემდეგ რაც უმრავლესობამ ჩაშალა პრაქტიკულად დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხდომა. ჩვენ გვაქვს ჩვენი ინფორმაციით ეს იქნება ამ მომდევნო კომიტეტი არის ვარცდები დღეს და ამის შემდეგ კომიტეტის ხდომაზე უნდა მოეწოს. 2 კვირის ვადა აქვს თვითონ კომიტეტის თავმჯდომარეს, რომ უზრუნველყოს ანგარიშვალდებული უწყების ხელმძღვანელის გამოცხადება კომიტეტის ხდომაზე. ამიტომ ამ საკითხს უახლოეს მომავალში და ეს არანაირ კავშირში არ არის მიუხედავად იმისა, კომისია შეიქმნება თუ არა, ვინაიდან ჩვენ ეროვნული ბანკი დაბარებული ყავს ორ საკითხზე. აქედან არანაკლებ მნიშვნელოვანი TBC-ის დამფუძნებლების საქმეზე არის საბანკო რეგულაციების თემა. ამაზე თქვენ გადაცემაში არაერთხელ გისაუბრიათ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ დასახელებული მდგომარეობაში არის მცირე და საშუალო პირველი კვარტლის შეჯამება. აპრილის თვე იყო დასახელებული სწორედ იმისთვის, რომ რაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თქვა, საკმარისი სტატისტიკა ჰქონოდა მარეგულირებელს იმისათვის, რომ გაეკეთებინა ერთგვარი ანალიზი და თქვენს გეხემძღვანელად ამასთან დაკავშირებით დათო ბაქრაძე მაშინ უთქვა, რომ ამაზე ფრაქცია თანახმა იყო იმისათვის, რომ აპრილში გადაწეულიყო. აი, მაშინ აქ როგორ შეიძლება ეს თარიღები იყოს შერჩეული? სწორედ ამიტომ გეკითხებით, რომ თქვენ მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, თუ კი ბატონო, გუშინ გამოაქვეყნა ტაბულამ ძალიან ისე ვთქვათ კომპლექსური ანალიზი და სტატია, რომელიც ეხება ჩვენს მცირე და საშუალო ბიზნესს. მაგალითად იყო მოყვანილი ავეჯის დიდი ეს კონკრეტული შემთხვევები საქმიანის მაყურებლის მათ შორის ჩვენი კამერით გადაღებული მოსმენილებს, მაგრამ ოფიციალური სტატისტიკა ალბათ მნიშვნელოვანი და ამიტომ მკითხულობთ ესე მოკითხული გვაქვს. არა, აქ უკვე ჩვენ ოფიციალური ყოველ დღე ამ რეგულაცია თითოეული დღე, რომელიც ამ რეგულაციების მიმდინარეობისას თენდება ჩვენი
საშუალო და მცირე ბიზნესისთვის არის კატასტროფის ტოლფასი. ამიტომ ჩვენ კი უნდა დავალოდოთ, რამდენი მაღაზია გაკოტრდება და რამდენი ასეული ადამიანი დარჩება უმუშევარი. არამედ დაუყოვნებლივ უნდა ვირეაგიროთ, ამიტომ ჩვენ თავიდან მართლაც შესაძლოა ასე მწვავედ არ ჩანდა, თუმცა პროგნოზირებდით, რომ ჩვენ მძიმე შედეგებს მივიღებდით, მაგრამ პრაქტიკულად ყოველ დღე გადიან ზარალზე ადამიანები, კარგავენ სამუშაო ადგილებს და ეს არის ამაზე მნიშვნელოვანი საკითხი პრინციპში პარლამენტს არც აქვს ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობა, მათი სამუშაო ადგილები, მათი დასაქმება, როდესაც რეგულაციები, სრულად მავნებლური რეგულაციები ამას ხელს უწყობს, ჩვენი ვალდებულებაა, რომ დროული რეაგირება მოვახდინოთ ამ საკითხზე და არ დაველოდოთ აპრილის და მეორე და მესამე კვარტლების დასრულებას. არანაკლებ საინტერესო იქნება ნამდვილად ეს თემა და ამ თემასთან დაკავშირებით დასმული კითხვების პასუხები კობა გონეტაძისგან. მადლობა ბატონო თარ, წარმატებულ დღეს გისურვებთ. ჩვენ კი რა თქმა უნდა BMG-ს კითხულს და საქმის კურსის მაყურებელს გავაცნობთ იმ შედეგებს, რომელიც დადგება დღევანდელ ბიუროს ხდომაზე. დღის განმავლობაში საქმიანი დილის ეთერში ჩვენ ორი ისწიანდება გაგაცანეთ, რომელთან დაკავშირებით დღეს პარლამენტი იმსჯელებს. თამარ ჩუგოშვილი გწუნობდა სულ ცოტა ხნის წინ კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ასევე ბიუროზე იქნება დარეგისტრირებული და ოთარ კახიძე, ფრაქცია ევროპული საქართველოს თავმჯდომარე საუბრობდა ახლა საქმიანი დილის ეთერში, რომელიც არის იმ ფრაქციის წარმომადგენელი, ვინც გეგმავს, რომ დღეს საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით დეპუტატებს წარუდგინონ მოთხოვნა. ნახოთ ვის როგორი პასუხი ექნება და შეიქმნება თუ არა საგამოძიებო კომისია, რომელსაც სამთვიანი მუშაობის ვადა აქვს და ეს იმას ნიშნავს, რომ 3 თვის განმავლობაში ამ საქმესთან შემხებლობაში მყოფი ყველა ის პირი, ვისაც საჭიროდ ჩათვლის ამ კომისიის წევრი, ჩათვლენ ამ კომისიის წევრები, რომ უნდა მივიდნენ პარლამენტში და შესაბამის კითხვებს გასცა პასუხი. ნახოთ იქნება თუ არა თუ გადაწყვეტება, რომ კომისია საერთოდ შეიქმნას და იყოს მოსვენები. ნუ ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერ შედეგს რა თქმა უნდა გაეცნობით BMG-ს მკითხველები და საქმის კურსის მაყურებლები. ანა, რამდენიმე წუთში 11 საათია ჩანიშნული საქსტატში ბრიფინგი, პირდაპირ უცხო ინვესტიციების მაჩვენებელი უნდა გამოქვეყნდეს. როგორი იყო 2018 წლის FDI-ის მაჩვენებელი, ამას უკვე თვალს მიადევნებთ ონლაინ რეჟიმში ჩვენს Facebook ვებზე BMG და რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებითაც ანალიტიკას საქმის კურსის ეთერში მოვისმენთ. საქმიანი დილის დღეს ვასრულებთ. რა თქმა უნდა დაელოდოთ ბექაბაციკატეს საქმის კურსის ეთერში. მე ბედნიერ დღეს გისურვებთ და შევხვდებით ხვალ დილით 8-ზე ტელეპირველზე.